საღამშვიდობის მოგესალმებით დღეს უკვე მეორედ ამჯერად თავისუფალ სტუდიაში ვხვდებით ერთმანეთს მე ვალიალა ბაღდავაძე და ჩვენ სტუმრებთან ერთად ვიწყებთ ამ კვირის მთავარი პოლიტიკური საკითხების შეფასებას, რომელთა შორისაც ერთ-ერთი ირანში მორიგ ჯერზე ჩასვლას და აიათოლა ალი ხამენეის დაკრძალვის ცერემონიაზე დასწრებას უკავშირდება. რა პრიზმაში უნდა დავინახოთ ქართული ოცნების ხელისუფლების პოზიცია და სად დგას ჩვენი ქვეყანა იმ ფონზე, როცა მეზობელ აზერბაიჯანსა და სომხეთში ორი დღეა ევროსტრუქტურების ხელმძღვანელ პირებს მასპინძლობენ. მაშ ასე ვიწყებთ აქტუალური საკითხების მიმოხილვას და წარმოგიდგენთ ჩვენს პირველ სტუმარს კოალიცია ცვლილებისთვის ერთ-ერთი ლიდერი გედევან ფოფხაძე იმყოფება ჩვენთან ერთად. გამარჯობა ბატონ გედევან და მადლობა რომ გვესტუმრეთ. მოგესალმებით, მადლობა. ბატონ გედევან, ერთ-ერთი საკითხი, რაც დღეისთვის იქცევს საზოგადოების ყურადღებას, არის სწორედ აიათოლა ალი ხამენეის დაკრძალვის ცერემონიაზე დასწრება და ამ მიზნით ირანში გამგზავრების გაწყვეტილება, როგორც იცით, საქართველოსდან თეირანში ამჯერად მიხეილ ყაველაშვილი იქნება წარმოდგენილი, რასაც მწვავე კრიტიკა ახლავს, თუმცა ამ ამბავზე ატეხილ აჟიოტაჟს არ ეთანხმება და ეს აჟიოტაჟი უკვირთ ქართულ ოცნებაში, სადაც გვეუბნებია, რომ ყველასთან სურთ კარგი ურთიერთობა და სწორედ ამითაა განპირობებული მიღებული გაწყვეტილება. ირანი იქნება ეს თურქეთი, აზერბაიჯანი თუ სომხეთი ყველასთან გვინდა ნორმალური ურთიერთობა გქონდეს, როცა საქართველოში რუსეთის ოკუპაცია დასრულდება, გვენდომება რომ რუსეთთანაც ჩამოვაყალიბოთ ნორმალური ურთიერთობა. ასეთია ქართული ოცნების პასუხი კითხვაზე, რატომ ჩადიან ირანში და აი მოდით ჩვენც ამ კითხვით დავიწყოთ, რა არის ცუდი იმაში, თუ ყველასთან გვინდა კარგი ურთიერთობა, იქნება ეს დასავლეთი, აღმოსავლეთი, ჩრდილოეთი თუ სამხრეთი. ხო, რაკეთებთ ახლა გამოსადა და თუაშეში ერთი პერსონაჟი უფარია, რომელიც დათას უყვება თავისი მამის მორალს, როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა და რომ დათა მე წყალში გადააგდებს მაგ მორალის გამო. ესე იგი ჩხუბში არ უნდა ჩაერიო, მე მოკლულის ოჯახში უნდა მიხვიდე, უნდა მიუსამძიმრო, მე სასამართლოზე უნდა მიხვიდე და ისე ლაპარაკო რომ თითქოს არც დანაშაული იყო, მაგრამ არც მართალი ეს ადამიანი. მორალური თვალსაზრისით პოზიცია არაფერში არ წერია. კაცობრიობას აქვს უფლება დიქტატორების და ტირანების სიკვდილი არ ეწყინოს მინიმუმ და ხშირ შემთხვევაში გაუხარდეს კიდეც. აითოლა თუ ვინმესთვის არის სულიერი ლიდერი, ის არის იმ ადამიანების მორალური და რელიგიური სამხედროების საკითხი. ჩემთვის ის არის ჩვეულებრივი ტირანი, რომელმაც დახოცა ათასობით ადამიანი, რაზეც ჩვენ არ გვიგლოვია და რის გამოც ჩვენ რაცა ნოტები აგავგზავნია. თუმცა თუ კი ირანი შენი ეს ვთქვათ რეგიონის სამეზობლოშია და თუ კი ამ ქვეყანასთან ამავე დროს დიპლომატიური ურთიერთობები გაქვს, ანუ რატომ არ უნდა შევხედოთ ისე მარტივად, როგორც ამას თვითონ ქართული ოცნება მორალური სტანდარტი და ეს არის სწორედაც რომ რეგიონული პოლიტიკური სტანდარტი, რომელიც შენ გაქვს. შენი მეზობელი თუ ფაშიზმს გამოაცხადებს და ებრაელებისთვის საკონცენტრაციო ბანაკებს გასნის, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე შენ იმასთან უნდა გააგრძელო კეთილმეზობლური ურთიერთობა. როცა ქუჩაში მშვიდობიან მიტინგზე ათასობით ადამიანს ვიღაცა ხოცავს, ეს არის მისი პოლიტიკური სტანდარტი. შენი დამოკიდებულება ამ ვითარებაში უნდა იყოს ადეკვატური და მაგასაც რომ თავი დავანებოთ, აითოლა ხომეინი არ გარდაცვლილა მაღალი წნევით ან შაქარის დიდი ოდენობით თავისი სიკვდილით, ბუნებრივი სიკვდილით. ეს იყო კონფლიქტი, რომლის მხარეც არის ამერიკის შეერთებული შტატები. და თუ ჩვენ ამ ვითარებაში სტრატეგიულ მოკავშირედ თვლით ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომელმაც უზრუნველყო საქართველოს ხორბალით, როცა გვიჭირდა ძალიან ბევრი დიპლომატიური მხარდაჭერა, ესე იგი საკვებიდან დაწყებული არაღიარების პოლიტიკა რო წარმატებული იყო, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების დამსახურება, თორე კოსოვასავით იქნებოდა აფხაზეთიც სოფლიოსთვის შემდგარი სახელმწიფო. შენ რო დღეს ტერიტორიული მთლიანობის პერსპექტივა გააქვს, ამაში შენ დაგიხმარა ევროპა და ამერიკის შეერთებული შტატები. ხა მე მესმის რომ ჩვენ შეიძლება რაღაცა მართლა ნეგატიური პოზიციები არ დაგვეფიქსირებინა, ირანთან კონფლიქტში არ შესულიყავით და დისტანცირება მოგვიხდინა ჩვენი პოზიციის ამ ყველაფერთან დაკავშირებით, მაგრამ და თუმცა მორალურად ჩემთვის ესეც არ იქნებოდა მისაღები, იმიტომ რომ მე მართლა მიმაჩნია, ირანში არის დანაშაულებრივი ტირანიული რეჟიმი, რომელიც არ ცნობს ადამიანის უფლებებს, არის მასობრივ დარბევებში და ხალხის მასობრივ ძალადობრივ გასწორებაში არათუ ეჭვმიტანილი, არამედ შემდგარი დანაშაულებრივი რეჟიმია ირანში. ახლა როგორ შეიძლება აქ იყოს ორი აზრი ვინმესთვის, ხო? თუ არა რელიგიური მოტივაციები, მესმის რომ შეიძლება საქართველოს იყოს ადამიანები, რომელთაც რელიგიური მოტივაციებით
არიან შიიტები, არიან სუნიტები, იმათ თავისი ხედვა აქვს ამასთან დაკავშირებით, შეიძლება ისინი შეიკრიბონ მეჩეთში გლოვენ, მაგრამ ქართული სახელმწიფო არის სეკულარული, არის ორიენტირებული ადამიანის უფლებებზე და მას აქვს თავისი სტრატეგიული ინტერესი. ერთ-ერთი მთავარი სტრატეგიული ინტერესი არის ტერიტორიული მთლიანობა. ამისთვის ჩვენ გვჭირდება ის სტრატეგიული პარტნიორები, თანაც ჩვენ გქონდა ურთიერთობა. აიათოლა ალი ხამენეი თქვენც აღნიშნეთ, რომ არის ამერიკული მხარის მიერ ლიკვიდირებული, შესაბამისად რა პოლიტიკური გზავნილია ვაშინგტონისთვის ქართული ოცნების გაწყვეტილება ჩავიდეს ირანში, ამაზე რამდენიმე წუთში ვისაუბრებთ. იქამდე ერთ გარემოებაზე მინდა კითხვის დასმა. წინა ჯერზე 2024 წელს, როცა ირანის ხელისუფლების წარმომადგენლებით სავსე ვერტფრენი ჩამოვარდა ირანის დაღუპული პრეზიდენტის და ზოგადად ხელისუფლების სხვა წარმომადგენლების სამოქალაქო პანაშვიდზე საქართველოსთან ირაკლი კობახიძე გაემგზავრა, ისე როგორც ასევე ირაკლი კობახიძე ჩავიდა მოგვიანებით ამ დროისთვის მოქმედი პრეზიდენტის ინაუგურაციაზეც. აი როგორ ფიქრობთ, ახლა რატომ უშვებენ მიხეილ ყაველაშვილს და რატომ არ მიდის იქ ისევ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე? ასეთ გადაწყვეტილებას ივანიშვილის გარეშე ყაველაშვილი და კობახიძე ვერ მიიღებს, ხო? მათ აგზავნიან ახლა. ბიძინა ივანიშვილმა ჩათვალა, რომ უნდა წავიდეს, მიდის. მე მიმაჩნია, რომ ეს არის სწორედ იმ რუსული ორბიტაზე საქართველოს ყოფნის შედეგი რა რის გამოც საქართველოში მივიღეთ რუსული კანონი, რის გამოც თქვით ევროკავშირზე ვარ და შეწყვეტეთ მოლაპარაკების პროცესი, ეს არის ამისი გაგრძელება. შენ ხარ რუსულ ორბიტაზე, ირანი არის რუსეთისთვის სტრატეგიული პარტნიორი, ჩვენთვის არ არის ირანის სტრატეგიული პარტნიორი. ჩვენ ადამიანურად უნდა თანაუგრძნოდეთ ირანელ ხალხს, რომელიც იბრძვის თავისუფლებისთვის და რომელსაც ქუჩაში ხოცავენ. აი იმ ხალხის მიმართ ჩვენ უნდა გქონდეს ემპათია, მაგრამ არა ტირანის მიმართ, რომელიც ამას აკეთებდა. მე მიმეჩნია, რომ ამ ვითარებაში იქ გამოჩენა ეს არის სწორედ რუსული ორბიტის პოლიტიკური სტანდარტი. ეს არ არის ის სტანდარტი, რომელთაც უნდა ხელმძღვანელობდეს დემოკრატიული სახელმწიფო. თორე ჩავა ყაველაშვილი და შეუძლია მიმოიხედოს თავის გარშემო და დაინახავს იმ პოტენციალურ მსხვერპლს, რომელიც ამერიკისთვის მომავალი ტერორისტული, ანტიტერორისტული ოპერაციების სამიზნე იქნება, იმიტომ რომ ეს რეჟიმი, რაც დღეს არის ირანში, ეს ვერ გახდება ჩვენი მოკავშირე და მეგობარი რეჟიმი. ჩვენ ცოტა არა ბუნებრივად ვიქცევით. ირანი ჩვენი მეზობელი დიდი ხანი იყო, მაგრამ მე არ ამგონია, რომ ჩვენ წინაპრებს ან შაჰ-აბაზის ან აღა მაჰმად-ხანის გარდაცვალების გამო გლოვა გამოეცხადებინათ, ხო? მე მიმაჩნია, რომ მეზობლობა არ უნდა იყოს იმისი გამსაზღვრელი, სად მიდიხარ და მაშინ რა ხდება, ბატონ გედევან? აი რუსული ორბიტა, რუსული ორბიტის. ეს არის რუსული ორბიტის შედეგები, ეს ყველაფერი არის იმის შედეგი, რომ შენ ხარ რუსული ორბიტის ნაწილი. თორე ისე ვქო, კობახიძე ან ყაველაშვილი აი ყველაფერზე ივანიშვილისგან იღებენ ნებართვას ახლა. ყველაფერზე ხაზგასმით ვამბობ რა, ძალიან ესეთი ის არის, მათ არ აქვს პოლიტიკური დამოუკიდებლობის 1%-იანი ხარისხიც რა. პოლიტიკაში ისინი არიან აბსოლუტურად დამოუკიდებლები ივანიშვილის. ამერიკის შეერთებული შტატები, იმიტომ რომ ქართული ოცნება ერთი მხრივ კი აპირებს ირანში წასვლას, მაგრამ ამავე დროს ესწრება ამერიკის საელჩოში გამართულ ღონისძიებას და საუბრობს ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის გადატვირთვაზე. იცით რომ გუშინ ამერიკის საელჩოში ქვეყნის დამოუკიდებლობის 250 წლის თავი აღინიშნა, რომელსაც როგორც მთავრობის მეთაური, ისე მინისტრთა კაბინეტის არაერთი წევრი დაესწრო და სიტყვითაც გამოვიდა იქ ირაკლი კობახიძე, სადაც კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ მზად არიან ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობების გადატვირთვისთვის ახალი გზამკვლევით. აი ამ ამბავზე რა უნდა ვთქვათ მაშინ? თუ ქართულ ოცნებას რეალურად არ სურს ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობების დალაგება, მაშინ რატომ ვისმეთ იმ განცხადებას, რასაც ვისმეთ? რატო ჩავწერეთ კონსტიტუციაში 78 ხო, ჩვენ ყველა ვიყავით საკონსტიტუციო კომისიის წევრები. კობახიძე იყო თავმჯდომარე. რატო ჩავწერეთ თუ მე აღარ ვაპირებდით შესრულებას? მე მიმაჩნია, ჩვენ საქმე გვაქვს პათოლოგიურ მატყუარათა ჯგუფთან. ახლა იმედია ეს არ ჩაითვლება რაღაცა ისეთ განსაკუთრებულ კრიტიკულ ფორმულირება ჩემი მხრიდან, იმიტომ რომ ეს ძალიან ზედაპირზე ხა ადამიანები აცხადებენ, რომ პროპორციულ არჩევნებს ჩავატარებთ, მე უცბად 30 გადათვალეს 30 მაჟორიტარი მანდატი დაჭირდათ და მიუმატეს ამას ყველაფერს, აი რაც მე მახსოვს მათი ტყუილები, ყველაფერი არის აგებული იმაზე, რომ აი მათ მოწონთ რომ მატყუარები არიან. ისინი ამას აკეთებენ ერთგვარი სიამოვნების განცდით და ბუნებრივად, იმიტომ რომ ეს არის ბიძინა ივანიშვილის სტანდარტი დამოკიდებულების ცხოვრებისადმი და პოლიტიკისადმი. მას მიაჩნია, რომ ტყუილი არის ინტელექტუალური უპირატესობის მაჩვენებელი. ის თუ მოატყუებდა აინშტაინს, ჩათვლიდა, რომ აინშტაინზე უფრო ჭკვიანია, იმიტომ რომ
თუ შენ ჩემზე ჭკვიანი არ ახარ, მე შენ რატო გატყუებ? ესე იგი, როცა ურთიერთობები გადის ტყუილზე და როცა პათოლოგიური მატყუარები არიან იქით, ხო? იქ საუბარი იმაზე, რომ ჩვენ უნდა მათი განცხადებები შევაფასოთ როგორც პოლიტიკური მოცემულობა, უკვე აღარ გამოდის სწორი, იმიტომ რომ ადამიანები ერთს ამბობენ, მეორეს აკეთებენ და ამას აკეთებენ სისტემატიურად. ეს იქცა მათი ცხოვრების წესად. კონსტიტუციაში ჩავწერეთ 78 მუხლი, ხო? გამოდის პრემიერი, რომელიც იყო საკონსტიტუციო კომისიის თავმჯდომარე და ეს არის დე-ფაქტო ხელისუფლება, ამბობს, რომ მე ამ მუხლის შესრულებას არ ვაბირებ. წესით ეს არის კონსტიტუციის დარღვევა და უნდა გახდეს იმპიჩმენტის საფუძველი, მაგრამ მათ ეს რაღაცები არ აინტერესებს. როგორ წავა და რა გაგრძელება ექნება ქართული ოცნების და ვაშინგტონის ურთიერთობებს? ესეც მინდა კითხოთ და ამავე კონტექსტში სხვა შორის კიდევ ერთ გარემოებას და ამბავს მინდა შევეხოთ. აი რამდენიმე დღის წინ გავიგეთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების საფინანსო კორპორაციამ 25 მილიონი დოლარი გამოყო ფოთის ახალი საზღვაო პორტის მეორე ნავმისადგომის მშენებლობის დასრულებისთვის. აი როგორ უნდა შეფასდეს ეს ამბავი? ხომ არ უნდა გავიგოთ ეს ამბავი იმდაგვარად, რომ აი საბოლოო ჯამში ამერიკის შეერთებული შტატები ქართულ ოცნებას იღებს ისეც, როგორიც ის არის მისი პოლიტიკით და საბოლოო ჯამში ამოდის პრაგმატული პოლიტიკიდან და ამოდის იმ პოლიტიკიდან, რომელიც შედის ამერიკის შეერთებული შტატები მიიღებს იმ დათმობებიც იქნება დე-ფაქტო რეჟიმისგან და მათი მხარდაჭერა საქართველოს მიმართ იქნება იმ ხარისხით, რა ხარისხითაც ჭირდება ქართულ ხალხს და ქართულ საზოგადოებას. მე მაგაში ეჭვი არ მეპარება, ხო მე ძალიან კარგად მესმის, რომ ამერიკის ეხლანდელი ადმინისტრაცია გარკვეულ საფრთხეებს იჩენს საგარეო პოლიტიკაში, ირანთან მიმართებაშიც, ხო ჩვენ ვისმენთ ტრამპის ძალიან ცვალებად რიტორიკას სამშვიდობო მოლაპარაკებების ნაწილში, ვენესუელასთან მიმართებაშიც იყო, ვთქვათ, სტრატეგიული ცვლილებები მათ რიტორიკაში, მაგრამ მე ამას არ ვთვლი ამერიკის პოლიტიკის შეცვლად. ახლა შენ თუ აქ ამერიკას ახვედრებ დიქტატურას და ეუბნები, რომ მე მინდა ვიყო დიქტატურის რეჟიმში და ადამიანის უფლებები დავარქვე და ქიმიური იარაღი გამოვიყენო, არჩევნები გავაყალბო და მოდი ასეთად მიმიღე, იმან შეიძლება ეს მოცემულობა დროებით ასეთად მიიღოს, მაგრამ მოცემულობის მიღება არ ნიშნავს ასეთ სუბიექტთა პარტნიორობას. ასეთი სუბიექტი ამერიკის პარტნიორი ვერასდროს ვერ გახდება. ევროპაზე საერთოდ არ ალაპარაკი. ევროპა საერთოდ უნდა დავივიწყოთ, იმიტომ რომ ევროპისთვის ეს აუცილებელი პირობა ურთიერთობებს. ამერიკა კიდე შეიძლება ვთქვათ, გადაავადოს რაღაც საკითხები, ჩათვალოს, რომ აი დღეს კი რაღაც სისულელეს აკეთებენ, მაგრამ მოდი ჩვენ პროცესი დავიწყოთ და მე შევხედოთ, ეგრე გამოვასწოროთ თავიანთი პოზიციები. ევროპისგან მოდის ძალიან მკაცრი და ერთმნიშვნელოვანი შეფასებები. ამიტომ ახლა მე არ მიმაჩნია, რომ ჩვენ ამ ვითარებაში უნდა ვთქვათ, რომ ევროპა აღარ გვაინტერესებს და ამერიკა მიგვიღებს ისედაც როგორც ვარ. ვაშინგტონი მაინც იტოვებს გარკვეულ გზებს ქართულ ოცნებასთან საურთიერთობოდ. სხვა შორის რამდენიმე გარემოება იქცევს ყურადღებას და მოდით ვკითხავთ ამ გარემოებების შესახებ ამერიკის საელჩოში გუშინ გამართული ღონისძიების კონტექსტში. აი დაახლოებით 2 თვის წინ 6 მაისს, როცა ევროკავშირის საელჩომ ევროპის დღე აღნიშნა თბილისში, ამ ღონისძიებაზე მიწვევა არ მიუღიათ მაშინ, როგორც ითქვა საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს, თუმცა ამერიკის შემთხვევაში აღმოჩნდა, რომ დაპატიჟეს ხელისუფლების პირველი პირები და ზოგადად ქართული ოცნების წარმომადგენლები. ეს როგორ შეიძლება შეფასდეს? ალბათ ესეც კითხვაა, ხო? ანუ ბრიუსელისგან განსხვავებით, ეს გარემოებაც ნიშნავს თუ არა იმას, რომ ხო აი გავიმეორებ იმ კითხვას, რაც უკვე დაგისვით, ვაშინგტონი იტოვებს გარკვეულ გზებს დიპლომატიური კომუნიკაცია ჩვენ არ უნდა აგვერიოს იმ დიპლომატიური ურთიერთობების ხარისხზე, რაც პარტნიორებს შორის არის. ჩვენ შორის სტრატეგიული პარტნიორობა არ გაუქმებულა. და ამერიკა, რა თქმა უნდა, საქართველოს უყურებს ისტორიულ განზომილებაში, არ უყურებს როგორც მოცემულობას და ქართულ ოცნებას. ის აქ მაინც უყურებს როგორც სახელმწიფოს და არა დე-ფაქტო ხელისუფლებას, იმიტომ რომ ამერიკაში დემოკრატია და იქ ხელისუფლებები იცვლება და ადმინისტრაცია შეიძლება შეიცვალოს და ახალ ადმინისტრაციას რაღაც განსხვავებული ხედვები ჰქონდეს, მაგრამ სტრატეგიული დამოკიდებულება საქართველოს მიმართ მათ თემთი არ შეიცვლება. მათ საქართველოს როგორც სახელმწიფო მიაჩნიათ თავიანთ პარტნიორად. ის რომ საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ამერიკასთან ურთიერთობები იყოს დისტანცირებული და აჩვენებს იმას, რომ ის არის რუსულ ორბიტაზე, ეს მე არ მიმეჩნია ამერიკისთვის პრობლემად და აი ამერიკის კომუნიკაციის ხარისხი არ უნდა აღვიქვათ იმათ, რომ ამერიკა ქართულ ოცნებას როგორც ხელისუფლებას აძლიერებს. ეს ასე არ იქნება. მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ჩვენ ხო გვახსოვს რუსული კანონის პირველ მიღების მცდელობაზე ამერიკის ელჩის ის ფრაზა, რომ დღეს არის
შავი დღე ქართული დემოკრატიისთვის. მე დარწმუნებული ვარ, ამერიკა ქართულ დემოკრატიას დაიცავს ისე, როგორც ეს მას ჩვევია, როგორც ერთხელ გაუკეთებია, უბრალოდ იმ რეალობის გათვალისწინებით, რაც აქ არის. ჩვენ ისიც ძალიან კარგად უნდა გვესმოდეს, რომ დემოკრატიისთვის ბრძოლა საქართველოში არის ქართული ხალხის და აქ არსებული ადამიანების მოსაგებით და დიახ, დაასრულეთ და ხო, არა, უბრალოდ ესეთი ერთმნიშვნელოვანი ის რომ ამერიკა უნდა დაიწყებს საქართველოს დე-ფაქტო ხელისუფლებას და ამისთვის ესეთი მოცემულობა არ იქნება, მაგრამ ის ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ საქართველოში დემოკრატიამ გაიმარჯვოს. ამერიკის საელჩოში გუშინ გამართული ღონისძიების კონტექსტში კიდევ ერთი და მე უკვე სხვა თემები და ამჯერად კითხვა მინდა დაგისვათ ზოგადად მიწვეული სტუმრების შესახებ, ახლა მთავრობის და ოპოზიციის იქ ყოფნა არავის გაკვირვებია, თუმცა სტუმრებს შორის ვნახეთ სამოქალაქო აქტივისტები, აქტიური, ესე ვთქვათ, პირები, რომლებიც ღიად და დაუფარავად გამოხატავენ წინააღმდეგობას ქართული ოცნების პოლიტიკის მიმართ, მათ შორის ვნახეთ ადამიანები, რომლებიც პროტესტის ფარგლებში დააპატიმრეს და გარკვეული პერიოდის განმავლობაში ციხეშიც იმყოფებოდნენ. შესაბამისად, აი ამერიკისთვის და ამერიკელებისთვის აი ამ ყველაზე მნიშვნელოვან ღონისძიებაზე ასეთი ადამიანების მიპატიჟება რამდენად შეიძლება იყოს კონკრეტული შინაარსის მატარებელი პოლიტიკური მესიჯი ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან? ნუ მაგის ისტორიული კითხვაა, იმიტომ რომ სტუმრების სიას ამერიკის საელჩო რაღაცა პრინციპით ადგენს, ხო, მას ესმის ვინ არის. ხო, ვფიქრობთ მაშინ რატომ ჩაითვალა, რომ ეს ადამიანები გუშინ იმ ღონისძიებაზე უნდა ყოფილიყვნენ? ეს ამერიკის საელჩომ გადაწყვიტა ასე იმეჩა, ამით ხაზს გაუსვეს იმას, რომ ისინი ხარს უჭერს ქვეყანაში დემოკრატიას, ადამიანის უფლებებს და ის რომ მათ აქვს კომუნიკაცია დე-ფაქტო ხელისუფლებასთან, ეს არ გამორიცხავს მათი მხრიდან, რომ აქტიურად დაიცვან ქვეყანაში ადამიანის უფლებების მაღალი სტანდარტი, დემოკრატია, იყვნენ ქართველი ხალხის ერთგული და არა რომელიმე ხელისუფლების ერთგული. ახლა მე ძალიან კარგად მახსოვს ამერიკის როლი 2012 წლის არჩევნებში, რო არა ამერიკის ელჩის აქტიურობა და ძალიან აქტიური ჩარევა საარჩევნო პროცესშიც და შემდგომ პოლიტიკურ პროცესშიც მაშინაც არჩევნების შედეგი შეიძლება კითხვის ნიშნის ქვემოთ დამდგარიყო, იმიტომ რომ ამერიკისთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანაში არსებობდეს საარჩევნო დემოკრატია და ხელისუფლება გადადიოდეს არჩევნების გზით. მე მიმაჩნია 2012 წელს ამერიკა როგორც მნიშვნელოვანი ფაქტორი ამ პროცესს მხარს უჭერდა და მან უზრუნველყო ეს. და დღეს რომ მან ისევ დააყენო საკითხი დე-ფაქტო ხელისუფლების წინაშე, რომ ქვეყანაში საარჩევნო დემოკრატია აუცილებელია ჩვენი სრულფასოვანი ურთიერთობების და ურთიერთობების გადატვირთვისთვის, მე ამაში გასაკუთრებულ ვერაფერს ვერ ხედავ. მე არ მგონია, რომ ჩვენ დაველოდოთ რაღაცა ძალიან მკვეთ საჯარო განცხადებებს, მაგრამ მე ძალიან კარგად მახსოვს ვარდების რევოლუციის წინ ამერიკის მხარის მონაწილეობა პოლიტიკურ პროცესებში საქართველოში გნით 2012 წელს ამერიკის ელჩის აქტიურობა მაშინდელი ოპოზიციის სასარგებლოდ იმისათვის, რომ სასარგებლოდ პირობითად ხმები არ გაუკეთებიათ და ხალხისთვის არ მოწოდებიათ, რომ ოპოზიციაც მეცეთ ხმა, მაგრამ სამართლიანი არჩევნების და ხელისუფლების არჩევნების გადაცემის პროცესს ისინი ყველანაირად მხარს უჭერდნენ. კეთილი, ბატონ გედევან, იქამდე ვიდრე ჩვენ ვსაუბრობთ იმ თემებზე საქართველოში, რაზეც ვსაუბრობთ, მათ შორის ვსჯელობთ, უნდა ჩავიდეს თუ არა ჩვენი ხელისუფლება ირანში, აგერ ჩვენი რეგიონის ქვეყნებში მნიშვნელოვანი პოლიტიკური პროცესები მიმდინარეობს. Ursula von der Leyen და Marta Kossi ჩავიდნენ გუშინ აზერბაიჯანში, დღეს კი ისინი უკვე სომხეთს სტუმრობდნენ და ახლა უკვე უშუალოდ ერევანში ყოფნისას უთხრა ქვეყნის მოსახლეობას ევროკომისიის პრეზიდენტმა, რომ სომხეთის ევროპული მისწრაფებები რეალურ შედეგებად იქცევა. მოკლედ მნიშვნელოვანი პროცესები მიმდინარეობს ნამდვილად ჩვენს რეგიონში, ევროპას სამხრეთ კავკასიასთან ეკონომიკურ კავშირებს და პარტნიორობას აღრმავებს, თუმცა აზერბაიჯანსა და სომხეთის გვერდის ისევ ვერ ხედავთ საქართველოს. ეს კარგი რომ არ არის, რა თქმა უნდა, ვიცით, თუმცა იქნებ ზუსტად ავხსნათ მაყურებლებისთვის რას ნიშნავს ის ვითარება, რომელშიც აღმოჩნდით. ეს ყველაფერი დღევანდელი მოცემულობა იძლევა თუ არა იმის თქმის საფუძველს, რომ აი საქართველო რჩება ამ ძალიან მნიშვნელოვანი პროცესების მიღება. არა მარტო ამოვარდით ამ პროცესებიდან, არამედ ზოგადად ქვეყნის სუვერენიტეტს განსაზღვრავს ორი სუვერენიტეტის ორი ფორმა, საშინაო და საგარეო. საშინაო სუვერენიტეტს აგვართმა ბიძინა ივანიშვილმა და ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი აქვს უზურპირებული მას და ქვეყნის შიგნით რა ხდება აბსოლუტურად ერთ კაცზე დამოკიდებული და საგარეო სუვერენიტეტზე
ბიძინა ივანიშვილს ივანიშვილმა ამ ინსტიტუტებს უარი ათქმევინა. ჩვენ აღარ გვაქვს საგარეო სუვერენიტეტი. არადა ეს იყო ჩვენი მთავარი იარაღი ტერიტორიული მთლიანობის საკითხში. ხა თუ ჩვენ აღარ გვაინტერესებს ტერიტორიული მთლიანობა, ხო მაშინ მაგით უნდა თქვას დე-ფაქტო ხელისუფლება. ხა მე მიმაჩნია რომ ეს პროპაგანდა მაგ კუთხით რომ მოუხადოთ ბოდიში აფხაზებს, სწორედ მაგ კონტექსტში დაიწყო დე-ფაქტო რეჟიმმა, იმიტომ რომ შენ თუ ბოდიშს უხდი ვიღაცა, შენ ეს ხარ დამნაშავე მხარე და ის რომ წლების მანძილზე ჩვენ თან ხვდებოდით და საზოგადოებას ესმოდა და გააზრებული ქონდა რომ კავკასიაში მიმდინარე კონფლიქტების და დაპირისპირების მიზეზი და დამნაშავე მხარე ყველა კონფლიქტის იყო რუსეთი. აი ეს ამისი გადაფასება მოინდომა დე-ფაქტო ხელისუფლება. ამიტომ მე მიმაჩნია რომ მათ დაარტყეს საგარეო მიმართულების თვალსაზრისით თავარ ჩვენ ინტერესს ტერიტორიულ მთლიანობას, არაღიარების პოლიტიკას და გამოვიდნენ აი ამ პროპაგანდით, რომ მოდი მოუხადოთ ბოდიში აფხაზებს. რაც გამორიცავს უკვე რუსეთის დანაშაულზე საუბარს აფხაზეთთან მიმართებაში. არადა ყველამ ვიცით რაც მოხდა აფხაზეთში, ეს არ არის ჩვენთვის საიდუმლო. საერთოდ ყველა კონფლიქტი რომელიც მოხდა ყარაბაღში, თბილისის ქუჩებში, ყველა კონფლიქტი საქართველოში იყო ინსპირირებული რუსული მხარის მხრიდან, მათი სპეცსამსახურების მხრიდან, მათი იარაღით, მათი უშუალო ჩარევებით, მათი აგენტურის მეშვეობით და აი ამ ვითარებაში როცა შენ იზოლირებას ახდენ საგარეო პოლიტიკიდან, შენ ავტომატურად ამ ნაწილში ტერიტორიული მთლიანობის პრობლემასთან მოვედით და პრობლემამდე მოვედით. ბატონ გედევან, აი დღეს გავრცელდა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადება და არ შემიძლია რომ ამ განცხადებაზე არ გითხოთ, გაეცნობოდით ხო რუსეთი მოუწოდებს აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკებს და ამავე დროს საქართველოს ანუ მხარეებს საერთო ჯამში, როგორც ამას რუსეთის საგარეო წყობა მიიჩნევს, ძალის გამოუყენებლობის შესახებ იურიდიულად სავალდებულო შეთანხმება შეიმუშავენ. აი უხეშად გითხავთ, რატომ ბედავს ასე ვთქვათ მოსკოვი იმას, რასაც ბედავს განსაკუთრებით ბედავს, იმიტომ რომ ჩვენმა ხელისუფლებამ აირჩია ეს პოზიცია. ხა ჩვენ სამწუხაროდ გეოპოლიტიკურ კანონზომიერებზე რომელებიცაც ახლა აქ ადგილი უფრო ნაკლებს საუბრობთ, უფრო მეტი ჟელობა მიდის ოპოზიციაში შიგნით რა ხდება ვიღაცაზე რა თქვა მეც მინდა ამაზე რომ მოვასწროთ საუბარი. მაგაზე ძალიან მოგიჭრით ბევრს არ დაგელაპარაკებით, იმიტომ რომ მგონია რომ მე ასე თქვა არ უნდა გავაღრმავო მაგ ტენდენციებს დაპირისპირებაზე იმდენად არ არის, რამდენადაც სამომავლო გეგმებზე. კი ბატონო, მაგ კონტექსტში შეგვიძლია კითხვის დასმა და ამ თემამდე მივალთ. მაგ კონტექსტში ხა როცა უზარმაზარ გეოპოლიტიკური ცვლილება ხდება, უკრაინამ უკვე შეასრულა თავისი ისტორიული მისია თანამედროვე მსოფლიო ისტორიაში. მან გააჩერა მონღოლური ურდო, რომელსაც ჰქონდა პრეტენზია ევროპაზე თავისი გავლენების მოხდენაზე ჰქონდა პრეტენზია და ეს უკრაინამ უკვე გააკეთა. დღეს ჩვენ უკვე ხედავთ, რომ უკრაინა ამ მონღოლურ ურდოს როგორც სახელმწიფოს ანგრევს. ხედავთ ბენზინის რიგებს, ხედავთ რეალურ გაჭირვებას, საშინელ ფინანსურ და ეკონომიკურ მდგომარეობას, ამაზე უკვე რუსები თვითონ საუბრობენ, ვისაც არ ჯერა ჩვენი მოусმინოს ნაბიულინას და მათი ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ანალიზით შეაფასოს ეკონომიკურ მდგომარეობა. თუმცა ფაქტობრივად რუსეთში აღარ არის ხელისუფლება ეკონომისტი, რომელიც კრიზისზე და რუსეთის გაჭირვებაზე არ საუბრობს. ამ მოცემულობაში შენ რჩები რუსულ ორბიტაზე და გიკვირს მე რუსეთი რატო გაყენებს აი ესეთ მდგომარეობაში, რომ მითითებებს გაძლევს შენ როგორ უნდა მოიქცე შენ კონსტიტუციით განსაზღვრულ ტერიტორიებთან მიმართებაში. ეს ჩვენი ტერიტორიებია. საერთაშორისო საზღვრებში ჩვენ რო ვართ აღიარებული, ეს არის იმ საერთაშორისო საზღვრების ნაწილი. როცა ამ ხელისუფლებამ 20 წელს თავის სლოგანად აქცია, რომ გარეჯი საქართველოა, გარეჯთან დაკავშირებით ყველა ქართულს ჩვენი ემოცია გვაქვს და ჩვენი პოზიცია გვაქვს, მაგრამ ახლა ბედის ტაძარი რატო არა საქართველოს ან გორში გორის რაიონთან არსებულ სალოცავში ქართველი კაცის წასვლა და ლოცვა რატო უნდა თარდებოდეს ტოტალური შედეგით, ხო? ახლა ეს მოცემულობა ჩვენ რუსეთმა შეგვიხსნა. ის სლოგანიც რუსეთმა შემოგვიგდო მაშინ იმ არჩევნებზე და როცა ხელისუფლება გადადის აი ამ პროპაგანდაზე, რომ მოუხადოთ ბოდიში აფხაზებს, არ არის გასაკვირი რუსეთი ამ პროცესში ჩაერიოს. მე გონია რომ ამათმა აი ამ თავისი პროპაგანდით, აი ამ ბოდიში მოუხადოთ აფხაზებს გარკვეული
სტიმულიც მიცეს რუსებს და მე მიმაჩნია ეს სლოგანები და ეს პროპაგანდა რუსული სპეცსამსახურების მხრიდანაა როგორც წესი განსაზღვრული, ამიტომ ჰარმონიაშია ამათი განცხადებები და შემდეგ უკვე რუსეთის რეჟიმის განცხადებები და შესაბამისად მე მიმაჩნია რომ ისინი ძალიან შეხმატკივრებული ქცევენ ამ ყველაფერთან მიმართებაში და ეს არ შეიძლება მე იმისთვის გასაკვირი იყოს რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის პოლიტიკა არათუ არა აქვს პირიქით საზიანო აქვს ჩვენი სტრატეგიული ინტერესები. კარგი, ბატონო გედევან ბევრი დრო არ დაგვჭა, ამიტომ მხოლოდ ქართულ ოცნებაზე და მის პოლიტიკაზეც რომ არ ვისაუბროთ, ამიტომ ახლა ცოტა დრო ოპოზიციურ სპექტრზე და გითხარით რა გეგმებით აპირებთ ბრძოლის გაგრძელებას ქართული ოცნების წინააღმდეგ, როგორც უშუალოდ თქვენი კოალიცია ცვლილებისთვის, ისე მთლიანად ოპოზიციური ალიანსი, იმიტომ რომ თქვენი კოალიცია ამ ალიანსსაც წარმოადგენს. ანუ მოქმედების რა გეგმა დევს დღეს სამუშაო მაგიდაზე. აი დღეს დილითაც ვსაუბრობდი ამ თემაზე. ნიუსრუმში ჩვენს ერთ-ერთ სტუმართან რომ 26 მაისის აქციამ კარგი ხანია ჩაიარა, თუმცა შემდგომი ნაბიჯები არ ჩანს. აი რატომ აგვიანებს ახალი პოლიტიკური ნაბიჯები ქართული ოცნების წინააღმდეგ იქნება? ჩვენი პრინციპები იქნება უცვლელი ის სტრატეგია, რაზეც გვაქვს ორიენტაცია აღებული, მაგ არ შეიძლება. პირველი ეს არის არაღიარება, ჩვენ არ ვცნობთ ამ რეჟიმს და როგორც დე ფაქტო რეჟიმთან ისე გვაქვს მათ მიმართ დამოკიდებულება და მეგვაჩნია რომ ეს არის არალეგიტიმური რეჟიმი, არის კოლაბორაციონისტული რეჟიმი და ამ პრინციპს ჩვენ არ შევცვლით. ჩვენი მოქმედების ტაქტიკაც და სტრატეგიაც იქნება აქედან გამომდინარე და ჩვენი აუცილებელი პირობა პოლიტიკური ბრძოლის რომ ყველაფერი გავაკეთოთ ერთიანობისათვის. ამიტომ ჩვენ ღიავართ თანამშრომლობისთვის აბსოლუტურად ყველა ძალასთან, ვისაც უნდა რომ ქართული ხალხისთვის შექმნას მომავალი, ვისაც უნდა ქვეყანას კონდეს ევროპული არჩევანი, ვისაც უნდა რომ ამ ქვეყანაში იყოს დაცული ადამიანის უფლებები, ყველა იმ ძალასთან ერთად ვზათავართ ვიბრძოლოთ არსებულ დე ფაქტო რეჟიმს. საფხულში ცოტას შეისვენებთ გამომდინარე იქიდან რომ მოქალაქეებიც შეისვენებენ ალბათ და ადამიანებსაც ჭირდებათ დასვენება თუ ამ სეზონზეც გაქვთ კონკრეტული საფუძველი. შესვენებას ვაპირებთ ეს ძალიან აქტიურ მოქმედებებს და ხო უბრალოდ დაანონსება არ მინდა ყველაფრის, მაგრამ როცა აქტიურ ფაზას დაინახავთ პარალელურ რეჟიმში მოსახლეობასაც მივაწვდეთ ინფორმაციას, რას ვაკეთებ და რას ვეგმავთ, იმიტომ რომ მე პირადად გეტყვით ჩემს პოზიციას, რომ სექტემბერი და ოქტომბერი უნდა იყოს გადამწყვეტი იმისათვის, რომ პოლიტიკური რეალობა საქართველოში შეიცვალოს. ამიტომ ახალი 4 ოქტომბრის მსგავსი სცენარის დაანონსება ხდება თქვენი მხრიდან. 4 ოქტომბრის მონაწილეებს ყველას ძალიან პატივს ვცემ, მაგრამ ჩემი აზრით მქონდა მაგ სცენართან დაკავშირებით მიმაჩნია, რომ ყველა ვინც ვიბრძვით უნდა გავერთიანდეთ, ეს ერთიანობა ვაქციოთ ქმედით ერთიანობად და დავანახოთ რეჟიმს, რომ ქართულ ხალხს არ უნდა რუსულ ორბიტაზე ყოფნა და ჩვენ მზათავართ იმ ისტორიული ცვლილებებისთვის, რაც საქართველოს და ქართულ ხალხს მომავალს დაუბრუნებს. კეთილი, მადლობა ბატონ გედევან სტუმრობისთვის. გედევან ფობხაძე პასუხობდა ჩვენს კითხვებს, ახლა კი აქტუალურ საკითხებზე გახარიას პარტიის პოზიციებს მოვისმენთ. ირანში საქართველოს პრეზიდენტის ჩასვლა, ოკუპირებულ ცხინვალთან დაკავშირებული პროცესები და ასე შემდეგ პრობლემური თემა უნებრივია ბევრია, თუმცა შემდეგ სტუმართან პირველ რიგში დაპირისპირებაზე ვისაუბრებთ, რომელიც პარლამენტში ქართული ოცნების და გახარიას პარტიის დეპუტატებს შორის რამდენიმე დღის წინ მოხდა. იცით რომ ყოფილი პრემიერის გუნდი მათი დეპუტატების მიმართ ძალადობაზე გამოძიების დაწყებას ითხოვს, თუმცა ქართულ ოცნებაში ოპონენტებს ურჩევენ, ცოტა დაფიქრდნენ გამოძიების დაწყების შემთხვევაში ეს ამბავი მათ საწინააღმდეგოდ არ შემოbrunდეს. მას ასე გვერდება გახარიას პარტიის წევრი დეპუტატი სოფიო ხორგუანი. გამარჯობა ქართო სოფიო და მადლობა რომ მოგესალმებით თქვენს სვენელებს და მაყურებლებს. ქართო სოფიო, არაერთ აქტუალურ საკითხს შევეხებით ჩვენი ინტერვიუს მსვლელობისას, თუმცა თქვენთან საუბარი მინდა დავიწყო სწორედ პარლამენტში ერთი კვირის წინ მომხდარ ფიზიკურ დაპირისპირებაზე, ვინაიდან თქვენი პარტიის მოწოდებას დაიწყოს გამოძიება, უკვე ახლავს ხელისუფლების პასუხი, რომ არანაირი გამოძიების ისე ვთქვათ საფუძველი და საჭიროება არ დგას, მათ შორის ალბათ მოისმინეთ გუშინ, რა თქვა მამუკა მდინარაძემ და აი მოკლე ამონარიდი მისი განცხადებიდან პროკურატურაში განცხადებაა შემოსული თანამდებობის პირის მიმართ სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს თავდასხმაზე დაიწყოს გამოძიებაო, მაგრამ დედის გინება თუ მათი სამსახურია, ეს თქვანო აი ასე ხედავს ვიცე-პრემიერი იმ ფუნქციას, რომელიც თქვენი პარტიის წარმომადგენლებს აქვთ საკანონმდებლო ორგანოში. შესაბამისად, აი პირველ რიგში რა პასუხი გაქვთ მამუკა მდინარაძის და ხელისუფლების ყველა იმ პირის მიმართ, ვინც მიიჩნევს, რომ მომხდარს არანაირი კავშირი არ აქვს სამსახურებრივ საქმიანობასთან და გახარიას პარტია პარლამენტში დედის გინებით არის დაკავებული. მოკლედ ძალიან საინტერესოა პირდაპირ რაც
ვილაპარაკა მამუკა მდინარაძემ არის იმის დასტური, რომ ჩვენ ქვეყანაში გვაქვს კლანური მმართველობა და ის უწყებები, რომელიც ერთმანეთს უნდა აკონტროლებდნენ, ერთმანეთს კი არ აკონტროლებენ, ერთმანეთს ექვემდებარებიან და ერთმანეთს იცავენ. აი, ეს დაადასტურა მამუკა მდინარაძემ და როდესაც სხვა დროს მას მიუთითებენ, რომ ქვეყანაში დემოკრატიის პრობლემა არის, როდესაც მას მიუთითებენ, რომ ქვეყანაში არ არსებობს კანონის უზენაესობა, ერთ-ერთი არგუმენტი იქნება მისი ეს კონკრეტული განცხადება. როდესაც ის პირდაპირ მიუთითებს პროკურატურას, რა უნდა გააკეთოს პროკურატურამ. პროკურატურამ ვიზზე უნდა დაიწყოს გამოძიება, რა ასახის გამოძიება უნდა დაიწყოს, როგორ უნდა დაიწყოს, ეს მამუკა მდინარაძის გადასაწყვეტი არ არის. მამუკა მდინარაძე იმას რომ აცნობიერებდეს, რომ პროკურატურა ქვეყანაში დამოუკიდებელი უწყება უნდა იყოს. მისი არგუმენტი და შეხედულება არის, თუ გაგიგონიათ მსოფლიოში პრეცედენტი, გამოძიება დაწყებული იყოს პარლამენტში მომხდარი ჩხუბის გამო, ასეთ კითხვას სვავს, ის აქ იმუნიტეტის ფაქტორი შემოდისო, ესეც არის ერთ-ერთი არგუმენტი, რომელზეც მდინარაძე საუბრობს. რაც შეეხება კონკრეტულ მაგალითებს, ასეთი მაგალითები არსებობს, რაც შეეხება იმუნიტეტს, ეხლა დიდი ტყუილი თქვა, იმიტომ რომ ეხლა არც ესეთი უცოდინარი მგონია ეს რაც მესამე კურსელმა სტუდენტმა იურიდიული ფაკულტეტის იცის, მამუკა მდინარაძემაც უნდა იცოდეს. იმუნიტეტი დეპუტატს იმისგან არ მიცავს, რომ ჩემზე ძიება არ შეიძლება დაიწყოს. ასე არ არის ეს. იმუნიტეტი მიცავს იმისგან, რომ პირდაპირ დაკავება არ შეიძლება, სანამ იმუნიტეტს არ მოგიხსნიან. და ამაზეა საუბარი რეალურად, თორე პროკურატურას გამოძიების დაწყების უფლებაც აქვს. და რა ვიცი როგორ გითხრათ, აი სასამართლოში საქმის წაღების უფლებაც აქვს. ეს ხო ნახეთ, არ გახსოვთ მელია შემთხვევაში, ხომ იყო სასამართლოს გადაწყვეტილება, არ გახსოვთ? კი ბატონო, რა თქმა უნდა, მას შეუწყდა სადმე მოხდა, სადმე იმუნიტეტმა დაიცვა იმის რომ გამოძიება არ დაწყებულიყო. კაი, აი ეს ხო გუშინდელი მაგალითია, ხო შორს რა წავიდეს სხვა ქვეყნებზე არ ვლაპარაკო. ამიტომ ეს იყო ტყუილი, მაგრამ თავარი პრობლემა ეს არის. თავარი პრობლემა არის ის, რაც პარლამენტში რაც მოხდა, როდესაც საკანონმდებლო ორგანო საპარლამენტო რესპუბლიკაში პარლამენტი არის მთავარი წარმომადგენლობითი საკანონმდებლო და რა თქმა უნდა ყველაზე მნიშვნელოვანი მაკონტროლებელი ფუნქციის მატარებელი. და როდესაც მაკონტროლებელი ფუნქციის მატარებელ საპარლამენტო რესპუბლიკაში პარლამენტში ყველაზე მთავარ ორგანოში მოდის პრემიერი, აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენელი და ანგარიშს გაბარებს. შენ პარლამენტი მას კითხვებს უნდა ისა უსვამდე. იმიტომ რომ ეს შენი ვალდებულება არის. აბა როგორ უნდა აკონტროლო, როგორ უნდა ეს შენი მაკონტროლებელი ფუნქცია, როგორ უნდა შეასრულო. და ამ დროს რას უყურებ? ის ხალხი, ვინც უნდა აკონტროლებდეს აღმასრულებელ ხელისუფლებას, ხელჩართული ფიზიკური ძალადობით იცავს. არა თუ რაღაცა სხვა განცხადებები. არა და პირველი გახარიას პარტიის დეპუტატმა გიგა ფარულავამ მოიქნია დასარტყმელად ხელი და პირველი მან შეიგინაო ესეც მამუკა მდინარაძის განცხადება, რომელიც მთავრობის ადმინისტრაციაში გუშინ გამართულ ბრიფინგზე გააჟღერა და რაზეც მთელი მართველი გუნდი აპელირებს, ეს ის გარემოება, რაზეც მთელი მართველი გუნდი აპელირებს, შეგვიძლია გითხრათ თქვათ და მეტიც აი სწორედ ამ გარემოების გათვალისწინებით ქართულ ოცნებაში ამბობენ იმასაც, რომ გამოძიება რომც დაიწყოს, ის დიდი ალბათობით სულაც არ დამთავრდება თქვენი პარტიისთვის სასურველი შედეგებით, ამიტომ ცოტას დავფიქრდებოდი გახარიას პარტიის ადგილზე, ეს რჩევაც მისცეს თქვენს პოლიტიკურ ძალას ქართულ ოცნებაში. აი ობიექტურად ქართულ სოფიო გამოძიება რომც დაიწყოს, რამდენად მოუწევს პასუხისგება თქვენი პარტიის კონკრეტულ დეპუტატს. პირდაპირ ვლაპარაკობ და ობიექტურად ვლაპარაკობ ყოველთვის და აქ ყველაზე მნიშვნელოვანი მეც მივცემდი რჩევას დაფიქრდი თქო, მაგრამ ვაი რომ არა მაქვს იმედი რომ მათ ეს უნარი შერჩენილი აქვს, ფიქრის უნარი შერჩენილი აქვს, იმიტომ რომ რომელიმე მათგანი კიდევ რომ ფიქრობდეს, ასეთ განცხადებებს არ გააკეთებდნენ. იმიტომ რომ ეს პირდაპირ ნიშნავს პროკურატურის საქმიანობაში ჩარევას. ვინ ეკითხება ამ ადამიანებს? რა იციან მათ? თუ პროკურატურა დამოუკიდებელი უწყება, რა იციან მათ? სად მიდის გამოძიება? რა შედეგამდე მივა? ან დაიწყებს თუ არ დაიწყებს? საიდან იციან მათ? საიდან იციან რა საფუძვლით როგორ ბედავენ საერთოდ ასეთ განცხადების გაკეთებას? მით უმეტეს აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენელი. ყველაზე საინტერესო აქ სწორედ ეს არის, რომ როდესაც არგუმენტები მოაქვთ ეს ამას ვერ გვიბედავენ, ჩვენ დავიწყეთ გინება თუ რაღაც, ვერ ამასაც ბოლომდე ეხლა როგორ გითხრათ, თავისი პოზიციის გასამტკიცებლად ვერ იყენებენ, იმიტომ რომ ჩვენ რაც ვიხილეთ ორი დეპუტატის, გიგა ფარულავას და მალხას თორიას ჩაქოლვის მცდელობა
30-მდე ადამიანის მხრიდან. ჩაქო, ამას ყველა მყურა, ეს არაფერ შუაში არ არის, არც ჯგუფთან, არც რაღაცა კამათთან, ან რაღაც გარჩევასთან. ეს იყო თავდასხმა, ორგანიზებული თავდასხმა, მოიმწყდიეს ეს ორი ადამიანი და გადაწყვიტეს მათი ჩაქოლვა. ეს არის ფაქტი და მოცემულობა. ახლა საიდანაც არ უნდა მიაბან კუდი, სიმართლე მაინც იქნება სიმართლე. რაც შეეხება ეს მაგათ კიდევ ერთი არგუმენტი რომ მოყავთ, რომ თურმე ჩვენ გამოვიწვიეთ. და რაღაცა ჩვენ ვაყენებდით თურმე შეურაცხყოფას. ესე იგი, დღიდან ჩვენი შესვლისა პარლამენტში ხან აგენტებს გვეძახიან, ხან მოღალატეებს და ეს არ დასრულდა. უმეტიც, რადგან აი ამ ლექსიკამდე მიხვედით, ქართული ოცნების შეფასებით ზღვარ გადასულია თქვენი პარტიის დეპუტატების ქცევა პარლამენტში იქ შესვლის დღიდან მოგიჟიანებული ლექსიკა და შეგნებულად შეურაცხყოფელი ტექსტით გაჟღერებული განცხადებები გაქვთო, ამას გეუბნებათ მაგალითად დავით მათიკაშვილი. როგორ უპასუხებთ ეს ერთი, თუმცა აი მეორე მხრივ თქვენ როგორ დაახასიათებდით ქართული ოცნების ლექსიკას, ისიც საინტერესო. ხო, ნუ ძალიან მძიმე ამ მდგომარეობა, ახლა არ ხე ესე გამოდის, უბრალოდ მშობლიურ ენას არ იცნობენ. რაღაც როგორი ხარ, არ ვიცი რა ქვია იმ ენას, რომელ ენაზეც ისინი საუბრობენ, ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ აი როგორ გიხართ, იგავარაკს რომ მოიყვან შეურაცხყოფა მომაყენეო, ანდაზას მოიყვან შეურაცხყოფა მომაყენეო, რაღაცა ისტორიას მოყვები, რაღაცა მხატვრული ლიტერატურული და რაღაცას მოუყვები, რაღაცას ასეთს, აი როგორ გითხრათ, რა ვიცი, განათლებულმა ადამიანებმა, საშუალო დონეზე განათლებულმა ადამიანებმა რომ უნდა იცოდნენ და ესმოდეთ, აი შეურაცხყოფად იღებენ, მაგრამ ყველაზე მთავარი რა არის, იცით, როცა ამას ლაპარაკობენ, რას ეძახიან მოგიჟიანებას, რეალურად არის ის, როდესაც შენ მათ ჭკუაზე არ დადიხარ, როდესაც შენს ფუნქციას ასრულებ, აი მაგალითად ზარქუას რა გონია მოგიჟიანება ჩვენი, იცით? აი რა მიაჩნია ანომალიად. ჩვენ სესიების მერე რომ შედვართ და მუშაობთ, ეს მიაჩნია ანომალიად. ეს თუნდაც პარლამენტის სესიების მერე შედან იქ და ლაპარაკობენ და მუშაობენ და რაღაცაზე რატო დადიანო. სხვა შორის ირაკლი ზარქუა რადგან ახსენეთ, მის რეპლიკასაც გავაცნობ მაყურებლებს, ის ამბობს, რომ აქამდეც მილიონჯერ იყავით გასალახი, ეს არის განცხადება სწორედ გახარიას დეპუტატების მისამართით, აქამდეც მილიონჯერ იყვნენ გასალახი, უბრალოდ ამას არ ვაკეთებდით, სწორედ იმიტომ რომ ფიზიკურ დაპირისპირებაში შესვლა არ იყო ჩვენი მიზანიო, ეს განცხადება მოვისმინეთ სწორედ ირაკლი ზარქუას მხრიდან რამდენიმე დღის წინ და ეს თემა რომ ნელ-ნელა ამოვწუროთ, მხოლოდ მართველი პარტიის პოზიციებზეც არ მინდა ვისაუბროთ, ამიტომ გეტყვით რა განცხადებებს ვისმენთ ოპოზიციაშიც, გახარიას გუნდის წევრებს პარლამენტში შესვლისას უნდა გცოდნოდათ, რომ ომში შედიოდით, ამიტომ იმ სისტემისთვის ერთ-ერთი აგურის დამდებისგან მიკვირს ამ ვითარების შეცხადებაო, ანა დოლიძე ეხმაურება ასე პარლამენტში მომხდარსაც და იმ რეაქციასაც, რასაც ხედავს თქვენი პარტიის მხრიდან. მოდით დავსვათ კითხვა, რომელსაც სვავს ანა დოლიძე, თქვენი მისამართით, რას ელოდით და რატომ გიკვირთ? იცით რა, თქვენ ახლა განცხადებები წაიკითხეთ, თუ ფიქრობ აი ახლა ამ განცხადებებს კომენტარი უნდა გაუკეთო თუ არა, თუ ეს განცხადებები თავად ყველაზე მეტად საუბრობს იმაზე, იმ ადამიანებზე, ვინც ეს განცხადება გააკეთა. აი ხა, რაც თქვენ ზარქუას განცხადება რომ წაიკითხეთ, ზარქუას განცხადება რომ წაიკითხეთ, ეხლა თქო, უნდა გვეცემა. ანუ წარმოგიდგენთ ამ ადამიანებს ეს გონიათ პოლიტიკა და ეს გონიათ საქმის კეთება და ეს გონიათ ნორმატიული ლექსიკა, ეხლა რაც თქვენ წაიკითხეთ, ზარქუას განცხადება, ან იმ მათიკაშვილის განცხადება, ეს არის უვიცი უტიფარი, სკამს ჩამოკიდებული და ჩაბღაუჭებული იმიტომ, რომ ამ სკამის გარეშე ესენი არავინ არ არიან და მათთვის ეს სკამი არის ფულის შოვნის შესაძლებლობა, რომელი ზარქუა ლაპარაკობს ამას, მთელი ოჯახი კორუფციაში რო ყავს ჩართული, ამას ლაპარაკობს, რომელი მათიკაშვილი ლაპარაკობს ამას, რომელიც ამ ხელისუფლების პირობებში რაღაც მარტო იმაზე ფიქრობს, როგორ იშოვოს უფრო მეტი როგორ გაიჩინოს უფრო მეტი შემოსავალი, ეს ის ხალხია, მათიკაშვილი არის ის ადამიანი, რომელიც იმ დროსაც იმ ხელისუფლების ტაშის მკვლელი იყო და ამ ხელისუფლებისაც ოღონდ სკამი და შემოსავალი ჰქონდათ. ეს არის ეს ხალხი, რომელსაც არც პოლიტიკა აინტერესებთ, არც სახელმწიფო აინტერესებთ, არც ხალხი აინტერესებთ, არაფერი არ აინტერესებთ. რაც შეეხება ოპოზიციას, ოპოზიცია მიხედავს თავის საქმეს. ჩვენ როგორმე გავერკვევით და დიახ, ბატონო ჩემო, ომში რო შევდიოდით, ვიცოდით და ძალიან კარგად ვიცოდით, სად შევდიოდით და არავის მითითება არ გვჭირდება. და თუ ვინმეს გონია, რომ აი რაღაცა იმას რაღაცა ეხლა რომ რაღაცა ამ განცხადებებს რო აკეთებენ, ჩვენ
უფრო მეტი შემართებით არ გავაგრძელებთ იქ მუშაობას, უფრო მეტი შემართებით არ გავაგრძელებთ ბრძოლას, ძალიან ცდებიან ერთნის, მეორენის და მესამენიც. ვინც ფიქრობს, რომ ჩვენ აი ახლა ასე, იმიტომ რომ ვიღაცას არ მოვწონვართ, იმიტომ რომ ვიღაცა ძალაუფლებას ჩაბღაუჭებულია და ვიღაცას ისეთი წყურვილი აქვს ამ ძალაუფლების დაბრუნების, რომ შეუძლია ქვეყანა გადათელოს, ამათი აზრი ჩვენ არ გვაინტერესებს. ჩვენ ზუსტად ვიცით, რატომ ვართ პოლიტიკაში, რა საქმეს ვემსახურებით და ამას გავაგრძელებთ და ეს ასეთი ამბავია, როცა მიდიხარ მიზნისკენ და იცი რა მიზანი გაქვს, აქედან და იქიდან ვინ შემოგიყეფებს, ამას საერთოდ არ უნდა მიაქციო ყურადღება და ახლა ამას რო ვამბობ, ხო, ესეც ხო ესეთი ხატოვანი გამოიქ, ამაზე იტყვიან ხორგონმა ძაღლები გვიწოდაო. აი ასეთ უვიცებთ ამ აქ საქმე, მაგრამ ჩვენ ამას გავაგრძელებთ კიდევ უფრო მეტი შემართებით, აი ხრაცაც თქვენ წაირად წაიკითხეთ. ეს არის დამატებითი мотиваცია, რომ ამათ ხელში, ამ ქვეყნის დატოვება არ შეიძლება. არ შეიძლება ამ ჩვენი ხალხის აი ამათ პირისპირ მარტო დატოვება როგორ შეიძლება და ის ოპოზიციონერი ახლა ბერს რო რაღაცა ლაპარაკობს იქიდან შემოსულიყო პარლამენტში და ებრძოლა და ეომა ახლა გარედან იქიდან რაღაცა განცხადებებს რო აკეთებს შემოსულიყვნენ რატო არ შევიდნენ შესულიყვნენ და ეომათ და ებრძოლათ ფიქრობენ რომ ბოიკოტის რეჟიმი უფრო მეტად ასუსტებს ქართული ჩვენ დავრჩები ჩვენს აზრზე ჩვენ აზრზე დავრჩები და ამ აზრზე გავლენას ჩვენს აზრზე გავლენას ვერ ჩიგნით ვერც გარეთ ვერავინ ვერ ჩიგნიდან ვერც გარედან ვერავინ ჩვენ აზრზე ასეთ გავლენას ვერ მოახდენს იმიტომ რომ ჩვენ ვიცით სად ვართ რატო ვართ და რისთვის ვიბრძვით უკეთესი სახელმწიფო გვინდა ქართო სოფიო ბოლო კითხვა პარლამენტში მომხდარ დაპირისპირებაზე და ამით ეს თემა რომ ამოწუროთ ცოტნე ივანიშვილის შეფასება თუ მოისმინეთ ახლა ეს მინდა გკითხოთ ბიძინა ივანიშვილის უმცროს ვაჟს რამდენიმე დღის წინ გამოეხმაურა პარლამენტში მომხდარს და მას პროვოკაცია უწოდა თუმცა ცოტნე ივანიშვილიც მიიჩნევს რომ ეს პროვოკაცია მოაწყო ოპოზიციამ ანუ ეხლა ლოგიკურად იგულისხმებით ისევ თქვენ ხო გახარიას პარტიის წევრი დეპუტატები პროვოკაცია იყო ვერბალურიც და ფიზიკურიც მათი მხრიდან ფაქტი ფაქტად რჩება რომ პროვოკაცია მოდიოდა გიორგი გახარიას პარტიის წევრებიდან ნუ აგერ აკონკრეტებს კიდეც ცოტნე ივანიშვილი ახლა არ არის გასაკვირი რომ მას ქართული ოცნების გუნდისგან განსხვავებული პოზიცია არ აქვს ამიტომ ცოტა განსხვავებულ კითხვას დაგისვათ მოდით რას შეიძლება ნიშნავდეს ის რომ ბოლო პერიოდში ბიძინა ივანიშვილის ვაჟი ხშირად ეხმაურება ამ თუ იმ პოლიტიკურ საკითხებს და ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს შეიძლება არც არაფერს არ ნიშნავდეს უბრალოდ შეიძლება უბრალოდ გზავნილი იყოს იმ დანარჩენი გუნდისთვის ხო არ დაგავიწყდით რომ მე აქ ვარ და რომ ერთხელ რომ დამჭირდეს ყველას ესე ვთქვათ გაგიშვებთ შეიძლება ეს რომ ცოტნე ივანიშვილს შესაძლოა ამზადებდნენ იმისთვის რომ ჩაერთოს პოლიტიკაში არ გონია პატარა ბავშვია არ მგონია პატარაა და ესე პატარა ბავშვების საქმე არ არის პოლიტიკა რომ პატარაა უბრალოდ ფიზიკურად პატარა არის ასაკით პატარა არის ახლა ამაგას გამოვიცხავ უბრალოდ მე მგონია რომ ეს ამით ეუბნება იქ დანარჩენებს არ დაგავიწყოთ რომ აქ ვარ მე და სხვათა შორის ეს სიმართლე გითხრათ აი მამუკა მდინარაძის მიერ დაორგანიზებული ეს თავდასხმა სკამებზე მოხტუნავე ქანდარიდან გადამომხტარი გორდულაძე და ის აგრესიული მოღრიალე კირცხალია და ეგ დანარჩენები ხო ვინც ამ ყველაფერში მონაწილეობდნენ ეს ყველაფერი მამუკა მდინარაძის დაგეგმილი და დაორგანიზებული იყო იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ მაგაში რომ ეგონათ რომ ამით რაღაცა ქულებს ჩაიწერდნენ და აი მე შემდეგ სატრაბახო ექნებოდათ ბიძინა ივანიშვილს და აი ნახეთ როგორი მაგრები ვარ და აი როგორ შევაშინეთ ისინი რაღაც ესეთ დავჩაგრეთ ხო და არ გამოუვიდათ პირიქით ეს უნდა იცოდენ და სხვათა შორის ის რაც ვიხილეთ ქართული ოცნების მომხრეებში დარწმუნებული ვარ არავის არ მოეწონა ეს როგორ ურტყამდა და როგორ ესე იგი ცდილობდა 30 ადამიანი 2 დეპუტატის ჩაქოლვას ეს შეუძლებელია ვინმეს მოეწონოს ვინც არის საღაზრზე და ვინმე მეს გაამართლოს შეუძლებელია ამის გამართლება და თუ მათ გონიათ რომ ჩვენ კითხვებს არ დავსვამთ კითხვებს დავსვამ და კიდევ უფრო მწვავე კითხვებს დავსვამთ იმიტომ რომ ეს არის ის ხელისუფლება რომელსაც არაფრის მოგვარება არ შეუძლია არაფრის ყველა სფეროში ჯანდაცვაში არ ვიცი ახლა ხალხი წერს რომ ფსიქიატრიული წამლები ვისაც ჭირდება და ვისაც საჭიროებები აქვს წამლები ერთი თვიდან თვემდე წამლებს ვერ შეულობენ აი რომელ სფერო მითხარით რომელი სფერო გაინტერესებთ და გეტყვით ყველა სფეროში არის პრობლემა სად გინდათ აი რომელ საგადასახადო სისტემაში საბაჟოზე რა პრობლემები აქვს რომელ სფეროში გარემოს დაცვაში რაღაცა კანონებს რომ იღებენ ყველგან ის რიცხვები რომელიც სწორედაც რომ ირაკლი კობახიძემ თავისი ჯიბის
სტატისტიკის სამსახური პარლამენტში დეპუტატების წინაშეწლიური ანგარიში ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებს გულისხმობს და გულისხმობ იმ დღეს, როდესაც მოხდა. კი, რა თქმა უნდა, რაც შეეხება, ესე ძალიან საინტერესოა, სტატისტიკის სამსახურის შესახებ ჯერ ხო კანონი შეცვალეს ისე რომ მოირგო თავისთვის რომ ირგებს კოსტუმივით, ხომ არ უჭერს ნეტა სადმე. და შემდეგ ის ადამიანი დანიშნა მის დავალებას შეასრულებს. მაგრამ თან ძალიან საინტერესო იყო. მოყავდა რაღაცა მაგალითები, აი ჩვენ რაოდენობა ხალხის მოსახლეობისო გაიზარდაო. ეს არ ქვია, გამის ქონდა მოყვანილი რაღაცა ციფრები, ძალიან საინტერესო იყო აღწერიდან და ის მოიყვანა ეს ციფრები, მაგრამ რის ხარჯზე 22%-ით რო არის გაზრდილი ირანული მოსახლეობა, რაღაცა რამდენი პროცენტი 5%-ით რუსულენოვანი, 2.5%-ით შემცირებული რო არის ქართულენოვანი მოსახლეობა, 200 სოფელი რო უბრალოდ აღარ არის და კიდევ რაღაცა 800 სოფელი შეიძლება რაღაცა დღე-დღეზე დაიცალოს, რაღაცა 1-დან 50 კაცამდე რო ადარჩენილი. ეს ციფრები არ უთქვამს. და რაც შეეხება ეკონომიკურ ციფრებს, ის ციფრები, სწორედ ამაზე ვლაპარაკობთ. ის ეკონომიკური ციფრები თუ 25 ოჯახის ჯიბეში ილექება და ხალხი ამ ეკონომიკურ ციფრებს საკუთარ ცხოვრებაზე არ გრძნობს, მაშინ რა ფასი აქვს მაგას? რა ფეოდალიზმი გვაქვს? თუ რა ვიცი, მეფის რუსეთში ვცხოვრობთ და ამ ვითარებაში ვართ. მაინტერესებს, აბა რას ნიშნავს დემოკრატიული სახელმწიფო, რას ნიშნავს სამართლიანი სახელმწიფო? თუ სახელმწიფოში დოვლათი იზრდება, თუ ეკონომიკა იზრდება, თუ არსებობს საერთო სიკეთე, ის საერთო სიკეთე თუ რაღაცა 25 კაცზე ნაწილდება, იქ რაღაცა ისინი არისტოკრატები მაინც იყვნენ, მეფის რუსეთის ვინ არის ეს ადამიანები? რიცხვები და რიგითი მოქალაქის ყოველდღიურობა ერთმანეთს ბევრი ფიქრობს, სხვა შორის ქართულ სოფიო, რომ აი სტატისტიკური მონაცემები გაყალბებულია. ამ თვალსაზრისით ეჭვები თქვენს გაქვთ? კი, მაქვს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ის გადაწყვეტილებები, რომელიც სტატისტიკის სამსახურთან დაკავშირებით მიიღო, აბა რა იყო? პირდაპირ ხო გეუბნებით, აი იურიდიული დახმარების სამსახურიც რომ თავის ქვეშ მოირგო, ეს სამსახურის თავის ქვეშ რომ მოირგო, იგივე ადამიანი რომ დანიშნა, ანუ რეალურად ვინც მათთვის კომფორტული იქნება. მაგრამ მოდი აი გადავდოთ ეს ციფრები. საკუთარ ცხოვრებაზე ხო გრძნობს ეს ხალხი? ხო გრძნობს თან მისი ცხოვრება რატო არ გახდა უკეთესი თუ ეს ყველაფერი ასე კარგად არის და პრეტენზია ამასთან, მაგრამ მე განა ეკონომიკური წინსვლა არ მინდა. ეკონომიკური წინსვლაც მინდა, ურთიერთობები დასავლეთთან, აღმოსავლეთთან, რატო არ მინდა? რატომ რა თქმა უნდა გვინდა რომ ყველასთან კაი ურთიერთობები ქონდეს. ხოთა შორის გიორგი გახარიას დროს დაიწყო სტრატეგიული ურთიერთობა იმ ეკონომიკური მასთან, ეკონომიკური თანამშრომლობის ხელშეკრულება ჩინეთთან. რა თქმა უნდა ჩვენ ყველასთან კარგი ურთიერთობა გვინდა, ვისაც შეუძლია კარგი ურთიერთობა და ვინც შეიძლება ჩვენი ქვეყნისთვის რაღაცა სასიკეთო, ეკონომიკისთვის სასიკეთო გახდეს, მაგრამ ეს არ უნდა მოხდეს ხალხის ხარჯზე. ირანთან რა ურთიერთობა უნდა გქონდეს, ახლა ამაზეც ვისაუბროთ და შესაბამისად კიდევ ერთ თემაზე გადავიდოთ და გაგვიზიარეთ მათ შორის თქვენი პოზიცია იმაზე, რა პრიზმაში უნდა დავინახოთ ირანში მორიგჯერზე გამგზავრების და ამერიკული მხარის მიერ ლიკვიდირებული უკვე ყოფილი უზენაესი ლიდერის აიათოლა ალი ხამენეის დაკრძალვაზე დასწრება. სხვა შორის თავად ირანის საგარეო საქმეთა სამინისტრო ამბობს, რომ დაკრძალვის ცერემონიაზე იქნებიან იმ ქვეყნების წარმომადგენლები, რომლებიც ირანის კონფლიქტის დროს ისტორიის სწორ მხარეს იდგნენ. რას ნიშნავს ეს განცხადება? ირანის საგარეო უწყების ეს განმარტება, ვიცი, პრობლემურია თუ არა საქართველოსთვის და თუ კი მეორე მხრივ პრობლემა უფრო ფართო ჭრილში უნდა დავინახოთ, მაშინ რა შეიძლება იყოს მიზეზები იმის, რომ აი რამდენიმე ქვეყანას შორის, ვინც რომლის ხელმძღვანელი პირიც აიათოლა ალი ხამენეის დაკრძალვას დაესწრება, იქნება საქართველოს და ჩვენი პრეზიდენტი. უბრალოდ ყველაზე საინტერესო აქ არის ის, რომ სწორედ ასეთი კითხვებით დავუსვით ირაკ გობახიძეს, რომ ჩვენი ვექტორი საგარეო ურთიერთობების საერთოდ როგორია, რომელ მხარეს ვართ, საით ვართ. ამ კითხვებზე პასუხი ძალიან რთული გასაცემია მათი მხრიდან, იმიტომ რომ არანაირი ვექტორი არ არსებობს. აი ბროუნის მოძრაობაში არის სად რას ეხეთქებიან, აი ამას უყურებთ. იქეთ რატომ იდის, აქეთ რატომ იდის, რას აკეთებენ, რაღაცა ქმნიან ილუზიას, თითქოს რაღაცას მოძრაობენ, თითქოს რაღაცას წარმოადგენენ. გეტყვით თავარი პრობლემა სად არის? მათ გადაწყვიტეს, რომ შანტაჟი ეს არის ის გზა, რა გზითაც მათ შეიძლება მოიპოვონ პატივისცემა. ვისა შანტაჟი? ყველას, აი ეს მათი ესეთი ჩანსი მაგალითად ევროპას რომ თუ თქვენ აი ასეთები არ მოგწონვართ, მაშინ ჩვენ აი ახლა აქეთ სხვებს აქეთ მხარეს წავალთ. აი ამერიკელებთან გადაწვირთვა ხო გვინდა, მაგრამ აი თუ აი თქვენ არ წამოხვალთ, თუ არ მიგვიღებთ ისეთებს როგორებიც ვართ, აგერ ჩინეთია, აგერ ირანია, თქვენ გჭირდებით. ხშირად მოგისმენთ არა, ჩვენ გჭირდებით და
ძალიან მჭირდებით და აი ეს არის აი როგორ გითხრათ იმდენად თან გაცვითეს ეს აი ეს მათი ეს სტრატეგიაც რომ ყველაზე სამწუხარო რამ დაემართათ მათ სიტყვას არავინ ენდობა მათ არ აღნდობა არც დასავლეთით არც აღმოსავლეთით არც ერთი მიმართულებით მათ ნდობა არ აქვს ის ჩრდილოეთი აი ხა რაც ხდება ცხინვალის მარიონეტული მთავრობის პირობებში თქვენ იცით ხო რუსეთიდან ჩინოსნები რო ჩამოსვეს და პირდაპირ დანიშნეს ეს იცით რეზოლუცია ვერ მივაღებინეთ ხმა ვერ ამოვაღებინეთ და ეს ხალხი ლაპარაკობს სუვერენიტეტზე ბოლოს როდის მოისმინეთ აი ტერიტორიული მთლიანობა რო ეხსენებინათ სუვერენიტეტი რო იძახიან რამდენჯერ ხო აი სუვერენიტეტი რა თქმა უნდა სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა როდის ახსენეს ეს არა თუ რამე ნაბიჯი გადადგეს როდის ახსენეს საერთოდ ტერიტორიული მთლიანობა არ დგას ეს პრობლემა ჩვენი ქვეყნის წინაშე არ უნდა ვიფიქროთ ამაზე და არ უნდა ვიმუშაოთ. გახსოვთ ერთი პერიოდი ქონდათ რომ ეკონომიკა უნდა გაიზარდოსო. ეს ეკონომიკა რო იზრდება და 25 ოჯახის ჯიბეში რო ილექება, მე 25-ს რომ მიადგები, დაიჭერ, მე მეორე 25-ის ჯიბეში რო ილექება. აი ასეთ ციკლში რო არის ეს ქვეყანა მუდმივად. აი როდის უნდა შეიქმნას აქ ესეთი ეკონომიკა რომ აფხაზს და შენთან ცხოვრება მოუნდეს და თან რო ამბობ რომ არ აღიზიანებ იმ რუსეთს სადამდე უნდა მოვიდეს რუსეთი რა უნდა გააკეთოს მეტი რუსი ჩინოსანი დანიშნეს აი აგერ ცხინვალში თქვენც ხომ იცით აი ამ კონტექსტშიც მოდით მნიშვნელოვან თემასთან მოვედით და უცებად მინდა რომ რამდენიმე წუთი დაუთმოთ სწორედ ცხინვალში მიმდინარე პროცესები შევაფასოთ მით უფრო რომ აი საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ავრცელებს განცხადებას და როგორც ამბობს ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების მორიგი რაუნდის ფარგლებში რომელიც გაიმართა 30 ივნისს და ასევე გუშინ 1 ივლისს ქართულმა დელეგაციამ ღრმა შეშფოთება გამოთქვა 9 მაისს რუსეთსა და ცხინვალში საოკუპაციო რეჟიმს შორის უკავშირეო თანამშრომლობის გაღრმავების შესახებ გაფორმებული ეგრეთ წოდებული შეთანხმებისა და მისი ნაჩქარევად იმპლემენტაციის გამო ასევე აღინიშნა რომ მსგავსი ტიპის ეგრეთ წოდებული შეთანხმებები იურიდიული თვალსაზრისით ბათილია უხეშად არღვევს საერთაშორისო სამართლებრივ ნორმებს და აფერხებს კონსტრუქციულ დიალოგს. აი რა სიტყვით ჟენევის დისკუსიების ფარგლებში ამ პრობლემის დასმა კარგია, თუმცა რამდენად საკმარისი, ან მეორე მხრივ რა ბერკეტები და შესაძლებლობები აქვს დარჩენილი თბილისს, ანუ უკვე დღეს რა არის თქვენი სათქმელი საგარეო საქმეთა სამინისტროსადმი და კიდევ რისი გაკეთება შეგვიძლია და არ ვარ. დიახ, ეს არის ის ერთი ფორმატი, რომელიც დარჩა, სადაც კიდევ შესაძლებელია იყვნენ და რამეს ამბობდნენ, სხვაგან უბრალოდ სათქმელი არ აქვს და არსად მიესრულებათ, არავინ მათ სიტყვას პატივს არცემს, ყველა გალანძღეს, ვისი გალანძღვას კი შესაძლებელი იყო, ყველა მოიმდურეს და ახლა ეს რომ არ ყოფილიყო, ეს რომ არ ყოფილიყო, აი ამ ევროპულ ქვეყნებთან, ამ დედაქალაქებთან უნდა ყოფილიყო ინტენსიური ურთიერთობა. აი ნახეთ ახლა გაერომაც როგორი მძიმე ანგარიში დაწერა, გაერო რომელიც ყველაზე მოზომილი და ესეთი ორგანიზაცია, რომელიც ყოველთვის უფრო ფრთხილი არის შეფასებებში. აი როგორი ანგარიში გვაქვს იქაც. ყველასთან ურთიერთობა რო გაიფუჭეს, მოკავშირეებს რომ უნდა ეძებდე და მარტო არ ჩებოდე ამისთან ასეთ მტერთან, აი ამ დროს აქ არიან ერთი ეს ჟენევაში, ეს ერთი ადგილი დარჩა და იქ კიდე კარგი ხმა მოიღეს. რეზოლუციის მიღება ვერ გაბედეს. რას უნდა აკეთებდნენ? აი ეს უბრალოდ არ მიესწრებათ არცეთ. ყველგან უნდა ეძებდნენ მოკავშირეებს და განგაში ზარი უნდა ქონდეს და ყველა ქვეყანასთან აი ამ ჩვენ სათქმელის მიტანას უნდა ახერხებდნენ. ეს არის, აბა რა უნდა გააკეთოს? ახლა ვინმე ინტერვენციას ხო არ ითხოვს? ჩვენ რა არ ვიცით, რომ მშვიდობა არის, უპირველესი ღირებულება და ეს მშვიდობა უნდა დავიცვათ, მაგრამ ესე არ გამოდის. სიმხდალით ჩირგვებში დამავით, არ გამოდის, რა გაიწოვება, გაქრება, რამე ესეთი დაავადება ხო არა, რომ გაქრება და გაიწოვება. აი იმ რეზოლუციაზე რა ხდება, რომელიც სწორედ ამ საკითხზე თქვენმა პარტიამ მოამზადა და როგორც ითქვა, დააინიცირა პარლამენტში დაახლოებით 2 კვირის წინ ხო და როგორც მაშინ ითქვა სწორედ ეს რეზოლუცია უნდა იყოს რუსეთის ანექსურ პოლიტიკაზე საქართველოს პასუხი, თუმცა ხო აი რა შანსია იმის რომ ასე თქვა მსვლელობა მიეცეს ამ დოკუმენტს, ანუ ნახეთ რა მოხდა. არ ვიცი, ჩანს თუ არა რომ უმრავლესობა თქვენს მიერ მომზადებულ რეზოლუციას არ გაიზიარებს და შესაბამისად ეს დოკუმენტი დარჩება პარლამენტის რომელიმე ოთახის რომელიმე თაროს. ნახეთ როგორ არის ახლა ჩვენ მივხვდეთ ამისა ყველა ინიციატივას წარვადგენთ და უამრავი სხვა კიდევ ინიციატივა გვაქვს, ჩვენ მუშაობა არ გაგუჩერება, ხა ივლისიც კიდევ ახლა კანონ პროექტ შევიტანთ და იმიტომ რომ ემზადებით ხო სექტემბერში განახდება ეს სესიები. რაც შეეხება ამ რეზოლუციის მიღების გამბედაობა რომ არ ყოფნით, ეს მიდასტურებს იმას, რომ ეს არ არის ის ხალხი, რომელიც შეძლებს ჩვენი ინტერესების დაცვას სადმე მაინც.
თუნდაც იმ რუსთან რო ამბობენ რაღაცას ველაპარაკებთ, ვის ელაპარაკებენ თან რო ვერიგებ, ვერსად ეს ადამიანები ჩვენ ინტერესებს ვერ დაიცავენ. იმიტომ რომ იმის გამბედაობაც არ აქვს, რომ საქართველოს პარლამენტმა მსგავსი რეზოლუცია მიიღოს. ჯერ ეს მსვლელობა უნდა იმ კომიტეტზე უნდა გამოვიდეს, ნახოთ რა არგუმენტები ექნებათ. ძალიან საინტერესოა. მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, ასეთ ადამიანებს, მხდალ ადამიანებს, მატყუარ ადამიანებს არც დასავლეთში სცემენ პატივს და მით უმეტეს არც აღმოსავლეთში. აღმოსავლეთში სიტყვა არის მნიშვნელოვანი. სიტყვის გამტეხი ადამიანი არავისთვის არ არის ფასეული და რასაც ახლა უყურებ, აი თქვენაც კიდე წაიკითხეთ, საინტერესო აი ბოლო შეფასებები, ეს იმას ადასტურებს, რომ ამ ხელისუფლებას არათუ ამერიკასთან არავისთან არ აქვს დალაგებული ურთიერთობა და არც აქვს უნარი ვინმესთან ურთიერთობა დაალაგოს. შეუძლებელია, როგორ შეიძლება ნდობა თუ არ არსებობს, თუ სიტყვაზე არ ენდობი ადამიანს, როგორ შეიძლება იქ რამე ურთიერთობა შედგეს. როგორ შეიძლება ის მერე შენ სადმე გამოყვეს, შენი პარტნიორი იყოს, შენი დამცველი იყოს, შენს გვერდით დადგეს, როცა შენ ჭირდება. აი მამას მოპარაკობ, იმდენჯერ მოიტყუეს და იმდენი ტყუილი თქვეს ამ ხნის განმავლობაში და იმდენი შეურაცხყოფა მიაყენეს ამ ადამიანებს, ვინც წლების განმავლობაში უეხმარებოდნენ. რა არ დააბრალეს, ხო რა რევოლუციების მოწყობები. რაც მოხდა, აი მამი ძალიან სასაცილო იყო, მაგას უმეცინება. ფრანგულად წავიდა. ყავს ქართულ ოცნებას, ეგერ 23 წლის მერე პირველად განხორციელდა თბილისში, მაგალითად უზბეკეთის პრეზიდენტის ვიზიტი, რომელიც აი სწორედ დღეს და ახლა არის ჩამოსული ჩვენს ქვეყანაში, დღეს მიხეილ ყაველაშვილთან გაიმართა პირისპირ შეხვედრა და ჯილდოც მიიღო სხვა შორის საქართველოს პრეზიდენტისგან უზბეკეთის პირველმა პირმა. ქართული ოცნების ახალ სამეგობროზეც გითხარით ერთი-ორი სიტყვა და მე კიდევ ერთი კითხვა უკვე საბოტაჟის საქმის კონტექსტში და ამით დაგიშვით. დალი ჩვენ ყოველთვის კარგი ურთიერთობა გქონდა, მაგრამ როდის გქონდა ჩვენ ცუდი ურთიერთობა შუა აზიასთან, არ ვიცი, ყოველთვის კარგი ურთიერთობა გქონდა და მოვით როგორ გითხრათ, არანაირი აქ საერთოდ რაღაც უცნაურ ამბავს ვერ ხვდა, ჯერ სახალხო დამცველის მოადგილე რო იყავი, მაშინ დავდიოდი სახალხო დამცველების ფორუმზე, სადღაც ისიკულზე. საერთოდ ვერ ხვდავ აქ რამე განსაკუთრებულ ამბავს. ეკონომიკური ურთიერთობა ყველასთან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არაფერს არ ცვლის, ეს არ ცვლის ჩვენს სტატუს კუოს, ეს არ ცვლის ჩვენს მდგომარეობას, ეს არ ცვლის ჩვენ ფასს. მათ თუ გონიათ, რომ ეხლა ჩვენ რაღაცა განსაკუთრებულ ურთიერთობას შევძლებთ და ამყარებენ იქ და შუა აზიასთან და ჩვენ დასავლეთს დავჭირდებით როგორც მეკავშირე შუა აზიასთან, დამერწმუნეთ, ყაზახეთს არ სჭირდება საქართველოს შუამავლობა ან ევროპასთან სასაუბროთ, ან ამერიკასთან სასაუბროთ. როგორღაც მოახერხებენ თავად ისეთი ძლიერი სახელმწიფო ყაზახეთს ახლა საქართველოს დახმარება ჭირდება, თქვენ ფიქრობთ, რომ რაღაც ურთიერთობები რაღაცა შეძლოს ევროპასთან უკეთესი ან ამერიკასთან რაღაცა სამოკავშირეო ურთიერთობები კონდეს, როგორ ფიქრობთ, ახლა სჭირდება საქართველოს დახმარება. მაგიტო გეუბნებით რაღაცა ძალიან თავიანთ რაღაცა უცნაურ რეალობაში ცხოვრობს. ეს არის ხალხი, ეს არიან ის ადამიანები, რომელსაც წარმოდგენა არ აქვთ იმაზე, რეალურად რა არის გეოპოლიტიკა. აქვთ რაღაცა თავისი ესეთი ბნელი წარმოდგენები, არ ვიცი, აი საბჭოთა რაღაცა სოფელში ვიღაცას რო ქონდა წარმოდგენა, მასონები მართავენ 6 ოჯახი სადღაც. აი ესეთი რაღაცა წარმოდგენები, აი იმ წარმოდგენებში დარჩენ და გონიათ რომ შანტაჟი, კი ბატონო, აქ რო გადის ახლა ეს აბრეშუმის გზა, ამ გზით ახლა ჩვენ ყველას დავაშანტაჟებთ და ყველა ეს არის მათი ყოველგვარი პრაგმატიზმისგან დაცლილი ეს მათი მოლკითხები. სოფიო კიდევ ერთ საკითხზე, ეგრეთ წოდებული საბოტაჟის საქმის კონტექსტში, რომელიც ამ დროისთვის ყოველ შემთხვევაში 8 ოპოზიციონერი პოლიტიკოსის წინააღმდეგ მიმდინარეობს და ამით დავასრულებთ. დღევანდელ პროცესზე ბრალდების ერთ-ერთი მოწმის მხრიდან პირველად გაიჟღერა გიორგი გახარიას სახელმა და გვარმა და ის სწორედ ამიტომ მინდა ამ თემაზეც კითხოთ და გეტყვით კონკრეტულად რა განცხადება გააკეთა პროკურორმა ანი ხუბეჯაშვილმა. მოწმეებისგან გავიგეთ, რომ გიორგი ვაშაძე, ხოშტარიანი კამელია უშუალოდ ჩართულები იყვნენ მცდელობაში, გაერღვიათ პოლიციელთა კორდონი და შეეღწიათ პარლამენტში. მოწმემ ახსენა გიორგი გახარიაც, თუმცა ამ საქმეზე ის არ არის ბრალდებული, აცხადებს პროკურორი. საუბარი აქციებზე, რომელიც გაიმართა 2024 წლის 28 ნოემბრიდან 3 დეკემბრის ჩათვლით პერიოდში. აი გახარიას სახელის და გვარის ხსენებამ გააჩინა კითხვა, ხომ არ მზადდება კიდევ ერთი და უკვე რიგით მესამე სისხლის სამართლის საქმე ყოფილი პრემიერის წინააღმდეგ. აი თქვენ რას გეუბნებათ მოწმის ჩვენება და რამდენად დასაშვებია, რომ ეგრეთ წოდებული საბოტაჟის საქმეზე ბრალდებულებს გიორგი გახარიაც დაუმატა. ნუ მაშინ ჩვენც იქ ვართ, იმიტომ რომ რეალურად ყველანი ვიდექით, ჩვენ მქონდა რაღაც ჩვენთვის შერჩეული ადგილი ქაშვეთის ეზოში ვიდექით ხოლმე და დავდივდით ამ აქციებზე, მთელი პარტია იქ ვიყავით ასე რომ თუ რაღაცა ნახევარი პარტია დასაჭერი ვართ რეალურად. მაგრამ თავარი საერთოდ სხვა არის, ხა ბრალდებები აგერ არ გვიკვირს და მაგის ახლა რა პრობლემა დაამატონ კიდე დაგვიმატონ და ჩვენზეც დაიწყონ ძიება, რა პრობლემა არის.
მე სიმართლე გითხრათ ყველაზე მეტად იცით რა მაღელვებს და რა მიმაჩნია ერთ-ერთ ყველაზე მძიმე განაჩენად ამ ხელისუფლებისთვის დღეს რაც იყო ეს ჩორჩანის პროცესი ეს საქმე არ არის უბრალოდ ერთი ოპონენტის წინააღმდეგ საქმე. შეიძლება ჩვენზე, რა ვიცი, 700 საქმე შეკერონ და არც ერთი ისეთი შემაშფოთებელი და მძიმე ამბავი არ იყოს, რაც ეს საქმეა. ეს არის ისეთი დიდი დანაშაული შენი ქვეყნის წინააღმდეგ, ისეთი დიდი დანაშაული, როცა შენ ქართულ მიწას, ისადაც ჩვენია, იმ რაღაცა შეთანხმებით, ისადაც რაღაცა პირობითი გამყოფი ხაზია და ამის აქეთ ხარეს ჩვენ ვართ ესეც უნდა მისცენ თურმე რაღაცა არ ვიცი როდინდელი რუკებით იმ სეპარატისტებს და ოკუპანტებს აი ამაზე ხელის მომწერები არიან პროკურორებიც გამომძიებლებიც ყველა მონაწილე ყველა მოწმე ვინც მათ სასარგებლოდ აჩვენებს ეს აძლევს ჩვენებას ეს ყველაფერი არის მათი განაჩენი ოღონდ იცით როგორი აი ბერბიჭაშვილის გვარი დღემდე რო არის ეს უბრალოდ გააზრებული არ აქვს ამ ადამიანებს საქართველოს ქართულ მიწაზეა ლაპარაკი ეს ადამიანები აძლევენ ოკუპანტ შესაძლებლობას რომ მათ ასე ილაპარაკო რომ იქ აიღეთ ეს საგუშაგო ისიც ჩვენია ესე ჩვენ გვეკუთვნისო ეს გააკეთეს ამ ადამიანებმა და ძალიან ცდებიან თუ ვინმეს გონია ესადმე რაღაცა გიორგი გახარიას წინააღმდეგან ერთი პარტიის წინააღმდეგ საქმედ მოინათლება მხოლოდ რაც ბეტი დრო გავა მით მეტი პასუხისგებლობა დაეკისრებათ და აუცილებლად მათი შვილიშვილები ესე გაახსენებენ რომ შენიყავი ის ჩვენი ბიჭები რომ მიცავდნენ სიცოცხლე რომ გაწირა უამრავმა ქართველმა იქ რომ ქართულად ესაუბრა და ქართული სოფლები ყოფილიყო და თქვენ ეს მიწები აი ესე რუსებს გინდათ გაატანოთ აი ეს არის უმძიმესი რამე და საერთოდ აი სულ ვცდილობ მე რომ არ ვიყო ძალიან ასე თქვი მკვეთრი მაგრამ ეს არ არის ის უბრალო საქმე ხო, მძიმე ნოტაზე გვიწევს დასრულება, თუმცა სამწუხაროდ დღეს ასე გამოდის, ამიტომ მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუმრობისთვის სოფიო ხორგვანს დავამშვიდობებით. ახლა რეკლამის შემდეგ პოლიტიკურ პერიპეტიებს შევაფასებთ ვახუშტი მენაბდის ერთად, ასე რომ დაგვევთით. რეკლამა დასრულებულია, ბრუნდებით პირდაპირ ეთერში დღეისთვის ბოლო ნაწილით, რომელიც ასევე დაეთმობა პოლიტიკური პერიპეტიების შეფასებას. პოლიტიკოსების წინააღმდეგ მიმდინარე საქმეების სიძულული ზეინა ქართულ პოლიტიკაში და ამენის წინააღმდეგ ერთვიანი ბრძოლის შედეგები ჯამში ქართული ოცნების პოლიტიკა, ისე როგორც ოპოზიცია მისი გამოწვევებით. ეს გადაცემის ამ ნაწილის მოკლე ანონსი და წარმოგიდგენთ დღეისთვის ბოლო სტუმარს მოძრაობა სოციალ-დემოკრატიისთვის წევრი ვახუშტი მენაბდი იმყოფება ჩვენთან ერთად. გამარჯობა ბატონ ვახუშტი და მადლობა რომ შემოგვიყვეთ. და მადლობა მოწვევისთვის. ბატონ ვახუშტი ინტენსიურად მიმდინარეობს ოპოზიციონერი პოლიტიკოსების წინააღმდეგ სისხლისამართლის საქმეების განხილვა და პირველ რიგში პოლიტიკური პროცესების შეფასება სწორედ ამით მინდა დავიწყოთ. მათ შორის მოგეხსენებათ ეგრეთ წოდებული საბოტაჟის საქმის განხილვა დაჩქარდა, სასამართლო პროცესები უკვე კვირაში 3-ჯერ ჩაინიშნა. მარტივად გითხავთ, თქვენი დაკვირვებით საით მიდის პროცესი და რა შეიძლება იყოს ამ საქმეების ფინალი? აი ხომ არ უჩანს პირი, რომ ისევ ციხეში აღმოჩნდებიან ის პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ლიდერები, ვის წინააღმდეგაც სისხლისამართლებრივი დევნა მიმდინარეობს. ჩვენთან მართლმსაჯულება ხომ პოლიტიკური ინსტრუმენტია რეჟიმის ხელში. და რა თქმა უნდა, ეს პროცესი ამისი ნაწილი არის. ხელისუფლება ცდილობს, რომ გამოიყენოს ეს ინსტრუმენტები იმისთვის, რომ საკუთარი ინტერესებს მოახმაროს ეს. იქნება ეს პროცესების დაჩქარება, რითიც მისთვის სასურველი დინამიკაში აქვს პოლიტიკურ პროცესში, პოლიტიკურ დღის წესრიგში და მეორე ფაქტობრივად ის პოლიტპატიმრები, რომელიც მას ყავს, ხო, და რომლის ცდილობს რომ ყავდეს და გეგმავს რომ ყავდეს, ეს არის ფაქტობრივად პოლიტიკური ტყვეები მის. იმისთვის რომ მე მათზე თუ საჭირო გახდა სარფიანად ივაჭროს. ხო ჩვენ ვიცით ახლა აი მაგალითად ბელარუსშიც დაახლოებით იგივე ხდება, ხო? ლუკაშენკო ჩვეულებრივად ვაჭრობს პოლიტიკური პატიმრებით. ამიტომ ეს პროცესი ამის საკმარისი რაოდენობის პატიმრები ხავს უკვე ქართულ ოცნებას საპატიმროში. რა საჭიროა კიდევ უფრო მეტი ოპონენტის და კიდევ უფრო მეტი აქტივისტის გამოკეტვა, ასე ვთქვათ, ციხეებში. ჯერერთი რაც უფრო მეტი ყავს, უფრო სარფიანი შეიძლება ივაჭრო. მეორე ეს პროცესი, რა თქმა უნდა, გავლენას ახდენს პოლიტიკურ დღის წესრიგზე, ხო?
ამიტომ ხელისუფლებისთვის ეს ინსტრუმენტია, რომ პოლიტიკური დღესდღეობები აკონტროლოს, ზეწოლა მოახდინოს პოლიტიკოსებზე და ასე შემდეგ დისფუნქციური გახადოს ოპოზიცია და სხვა და სხვა. ასე რომ ეს პროცესები მხოლოდ და მხოლოდ ინსტრუმენტია ხელისუფლების ხელში. და მხოლოდ პოლიტიკური ამოცანები აქვს, მართლმსაჯულების ამოცანები ხო არა, ჩვენ ხო არ ვართ ქვეყანაში, სადაც სასამართლო იმართება, მათ შორის თუნდაც პოლიტიკოსების წინააღმდეგ, იმიტომ რომ სამართლიანობა მიზეიმოს. იმისთვის იმართება ჩვენს ქვეყანაში სასამართლო პროცესები, რომ პოლიტიკური ინსტრუმენტი იყოს ის და ხელისუფლებას დაეხმაროს საკუთარი მიზნების მიღწევაში. დინამიკის შეცვლა იქნება ეს თუ კონკრეტული ადამიანების ზეწოლა. აი, რადგან ფიქრობთ, რომ ქართული ოცნების ამ საქმეს აქ მეორე ნაწილი. ხო, შიში? ამ საქმეს გარდა პოლიტიკოსების აქ მეორე ნაწილი ეს არის სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები, რომელიც აი ამ საქმის ფარგლებში არის დაყადაღებული და სხვა შორის ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ წინ წაწია ეს საქმე, განსაკუთრებული მნიშვნელობა მიანიჭა ისეთი ორგანიზაციები, მაგალითად როგორიც არის სოციალური სამართლიანობის ცენტრი, ან როგორიც არის ინფორმაციის თავისუფლების ინსტიტუტი. ეს ორგანიზაციები მათ შორის სხვა ორგანიზაციებთან ერთად არიან ამ ყადაღის ქვეშ. ამიტომ ამ პროცესს აქვს ასევე გავლენა ამ ორგანიზაციების ფაქტობრივად დისფუნქციურად გახდა. თუ გაქვთ ინფორმაცია ესე როგორ შეიცვალა მათი ყოველდღიურობა და სამუშაო ცხოვრება ყადაღის ანგარიშების დაყადაღების შემდეგ, ანუ გაჩერდნენ რაღაცა რესურსებით ისევ ახერხებენ როგორღაც მუშაობას თუ რას შევიდა. ვეღარ მუშაობენ, იმიტომ რომ მათი სამოქმედო არეალი ძალიან შემცირებულია, რომ მათი ქონება არის დაყადაღებული, მათი ანგარიშები არის დაყადაღებული და ვერ ოპერირებენ. ახლა რა თქმა უნდა, გარკვეული ადამიანები საკუთარი ენთუზიაზმის ფარგლებში მუშაობენ და ჩვენ ვადევნებთ თვალყურს მათ აქტივობებს, ხო? და მათ აქტიურობას სხვა ფლანგზე ადამიანის უფლებების დასაცავად და რეჟიმის წინააღმდეგ, მაგრამ ორგანიზაციები როგორც ესეთი ფაქტობრივად ვერ მუშაობენ. ჩემი დაკვირვება და ჩემი შეფასება ასეთი არის იმ დისტანციიდან, რა დისტანციიდანაც უყურებ მათ საქმიანობას. კარგი, პატიმრების პრობლემის კონტექსტში მინდა ისევ განვაგრძოთ საუბარი უკვე დასავლელ პარტნიორებთან ურთიერთობასთან მიმართებაში. ქართული ოცნება მოგეხსენებათ საჯაროდ აფიქსირებს, რომ დასავლეთთან, განსაკუთრებით კი ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობების გადატვირთვა სურს, ამიტომ ჩდება კითხვა, თუ კი ამის სურვილი აქვს, მაშინ პოლიტიკურად რამდენად ეხმარება და როგორ ეხმარება ოპოზიციონერი პოლიტიკოსები, ანუ ოპონენტები იქნება ეს თუ სამოქალაქო აქტივისტების ციხეებში გამოკეტვა. ამით რა ვიცი, ლოგიკურად დასავლეთთან ურთიერთობებს პირიქით უფრო უნდა ძაბავდეს და აუარესებდეს, ხო? თუ შეგვიძლია საკითხი იმ ჭრილშიც დავინახოთ, რომ აი პოლიტიკოსებისა და აქტივისტების ციხეებში časma ოცნებას ძლიერის პოზიციიდან საუბრის შესაძლებლობას აძლევს იგივე დასავლეთ პარტნიორებს. გათვლა, რომ აჩვენონ სხვა ქვეყნებს საქართველოში რეჟიმი აკონტროლებს ყოველ სიტუაციას და ვისაც უნდა და როცა უნდა მაშინ გაუშვებს ციხეში, მაშინ დაიწყებს საქმეს, ან მაშინ დააყადაღებს. უნდათ რომ დაანახონ ის რომ ფლობენ შიდა პოლიტიკურ პროცესებზე კონტროლს და ამიტომ თუ საქართველოს ვინმეს რამეში სჭირდება, ისევ ქართულ ოცნებას უნდა დაელაპარაკოს. ეს არის ქართული ოცნების გათვლა. თუმცა ჩვენ უნდა ვიმედოვნოთ ის, რომ შეფასება ქართული ოცნების ავტორიტარული რეჟიმის ყარია, კვლავ ძალაშია და
თუ დააკვირდებით თქვენ ბოლო პერიოდის განმავლობაში რამდენჯერმე გააკეთა განცხადება სხვა რანგის წარმომადგენლებმა ქართული ოცნების, რომ ისინი მზად არიან დაიწყონ მოლაპარაკებები, ვთქვათ, კანონმდებლობის შერბილებასთან დაკავშირებით, გადახედონ იმ ადამიანის უფლებების ეს უნდა გავიღოთ როგორც ვაჭრობის დაწყება? როგორც ჩანს, ისინი უშვებენ შეტყობინებას, რომ აი ერთ-ერთი სავაჭრო თემა შეიძლება იყოს კანონმდებლობის შერბილება. აი ამ არაადამიანური და ავტორიტარული კანონმდებლობის შერბილება იმის საფასურად, რომ საერთაშორისო საზოგადოებამ გარკვეული ურთიერთობები განაახლოს ქართულ ოცნებასთან. ამაზე ჩემთვის მინიშნებები ძალიან მკაფიოა, რასაც ვუყურებ ქართული ოცნების განცხადებებს. საკმაოდ ბუნდოვანია რა არის პასუხი იქეთ ამ მხრიდან, იმიტომ რომ ჯერჯერობით ესეთ პირდაპირ საჯარო პასუხი ჩვენ არ მოგვისმენია, ხო? თუმცა ის რომ ქართული ოცნება ერთი მხრივ ამას ცდილობს, რომ აი სავაჭროდ გამოიტანოს ეს საკითხი, მეორე მხრივ თქვენი მოლოდინი როგორია? გაყვება დასავლეთი და დასავლელი პარტნიორები ამ ვაჭრობაში ქართულ მეორე მხრივ ქართული ოცნება ცდილობს აი ამის გაკეთებას, რომ კვლავ წარმოჩინდეს როგორც ძლიერი ძალა და ძალა, რომელიც სიტუაციას ქვეყანაში აკონტროლებს. აი ფაქტობრივად აი ამ ორ ინსტრუმენტს იყენებს. ერთი მხრივ ისინი გამოხატავენ მზაობას, რომ კი ბატონო, ჩვენ მზად ვართ შერბილებისთვის, მეორე მხრივ აჩვენებენ, რომ ოღონდ ეს მზაობა იმას კი არნიშნავს, რომ მე ქვეყნის შიგნით სიტუაციას ვერ ვაკონტროლებ. არამედ ეს არის ჩემთვის ურთიერთობების და ის, რასაც მე გავიღებ ურთიერთობების დასათმობად. აი ამ ორ რაღაცას აჩვენებენ და ცდილობენ ამით როგორღაც დაიბრუნონ და მიიღონ საერთაშორისო აღიარება. რაც შეეხება საერთაშორისო საზოგადოების დამოკიდებულებას, ჩვენ ნახეთ როგორია საერთაშორისო საზოგადოების დამოკიდებულება გასული ორი კვირის განმავლობაში. ჩვენ ნახეთ ევროკავშირის პოზიცია, ჩვენ ნახეთ ევროპის საბჭოს პოზიცია რამდენიმე დოკუმენტით, ეს იყო ევროპარლამენტის რეზოლუცია, ეს იყო ევროსაბჭოს ადამიანის უფლებათა კომისრის პოზიცია, ეს იყო ადამიანის უფლებათა წარმოსაწინააღმდეგო კომიტეტის ვიზიტი საქართველოში. ეს ევროპის საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუცია, პოზიცია ჩვენთვის ცნობილია. ხო, და ეს პოზიცია ძალიან მკაცრი. ეს დოკუმენტები არის ფაქტობრივად ისეთი კონსპექტი იმისა ამ წლების განმავლობაში ქართულმა ოცნებამ ქართული ხალხის წინააღმდეგ რა დანაშაულები ჩაიდინა, როგორ გაანადგურა ის დემოკრატიის ჩანასახი, რაც ამ ქვეყანაში იყო და როგორ შემოაბრუნა ქვეყნის საგარეო პოლიტიკა ევროკავშირიდან და უარი თქვა ევროინტეგრაციაზე და ქვეყნის შიგნით როგორ გაანადგურა განსხვავებული აზრი ინსტიტუციურად. თუმცა რა თქმა უნდა, ადამიანები ინდივიდუალურად და მოქალაქეები ამას წინააღმდეგობას უწევთ და აი ზუსტად ამ ჭრილში მინდა ახლა საუბარი გავუძოთ ბატონო ახუშტი, აი პოლიტიკოსები ამბობენ, რომ მთელი ეს პროცესი იქნება სისხლის სამართლის საქმეები თუ მათ შორის ადამიანების წყევლის და გინების გამო დაჯარიმება დაშინების მიზანსაც ემსახურება და აი ზუსტად შიშის ფაქტორზე გაგვიზიარეთ ახლა თქვენი პოზიცია, პირადად თქვენი დაკვირვებით რამდენად მუშაობს აი ეს მკაცრი კანონები დაჭერის თუ დაჯარიმების შიში, ანუ ოცნების ბოლოდროინდელი პოლიტიკის შედეგად რამდენად დაშინდა მართლაც საზოგადოება და რამდენად აისახა ეს შიში პროტესტი. თუ მოხდა პირიქით, როცა შიში ოპოზიციურად განწყობილ საზოგადოებაში პირიქით გადაილახა. განსაკუთრებით ქართული ოცნება ცდება მაშინ, როცა ფიქრობს, რომ პოლიტიკოსების დაჭერით ის იმ ადამიანებს, ვინც უკმაყოფილოები არიან ქართული ოცნების პოლიტიკით, იმ უამრავ ადამიანს, საზოგადოების უმრავლეს ნაწილს შეაშინებს.
ქართული ოცნების გათვლა არის მარტივი, რომ მე ლიდერებს გავანეიტრალებ, ერთი მხრივ, რომ ორგანიზება ვერ შეძლონ და მეორე მხრივ ამ ხალხს, ვისი ლიდერებიც ჩემს ციხეში იქნებიან, შევაშინებ იმით, რომ აი თქვენ ლიდერებს აუქენით და თქვენ რაც გინდათ. ლაპარაკი აქ რაზეა, რომ ჩვენ ამ ხნის განმავლობაში ვნახეთ, რომ ის პროტესტი და უკმაყოფილება, რომელიც ქართული ოცნების წინააღმდეგ არის მიმართული, ლიდერების გარშემო კი არ არის კონსოლიდირებული და გაერთიანებული ეს უკმაყოფილება. ეს უკმაყოფილება არის ჰორიზონტალური, ეს უკმაყოფილება არის ღრმადგამჯდარი საზოგადოებაში და რაც არ უნდა ცნობილი სახე შენ ციხეში ჩასვა და გაანეიტრალო, ამით წინააღმდეგობას ვერ გააქრობ ამ ქვეყანაში. ამიტომ ჩვენ ხედავთ, რომ რაც უფრო მეტი პოლიტიკოსი გაუშვეს ციხეში, მით უფრო მეტი ახალი ტიპის პოლიტიკური ერთობა წარმოიშვა ამ ქვეყანაში. ეს არის ზუსტად დეცენტრალიზებული და ჰორიზონტალური პროტესტის მთავარი მონაპოვარი, რომ მას არ ყავს თავი, არ ყავს მეთაური, რაც ნიშნავს იმას, რომ მას ამ თავს ვერ მოაჭრი. რაც ნიშნავს იმას, რომ ადამიანები თვითორგანიზებით უერთდებიან ერთმანეთს. მართლაც ამდენი პოლიტიკური სიახლე, ამდენი ახალი პოლიტიკური ერთობა, ახალი პოლიტიკური კულტურის მქონე ერთობა ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში რომ გაჩნდა საქართველოში, ალბათ არ გაჩენილა ერთდროულად 90-იანი წლების დასაწყისის 80-იანი წლების ბოლოს შემდეგ. ხო, თუმცა მეორე მხრივ ამდენად ძლიერი და მყარია ეს ერთობები და რაც მთავარია საზოგადოების განწყობა როგორია ასეთი გაერთიანების და ალიანსების ძალიან პოზიტიური. მაგალითად ხა ოპოზიციური ალიანსი, ხო, რომელიც რამდენიმე პარტიას აერთიანებს. ასეთი ტიპის ალიანსებს არ გულისხმობ? ამას არ გულისხმობ. მე გულისხმობ ახალ პოლიტიკურ ერთობებს, როგორიც არის აი მაგალითად ჩვენი სოციალ-დემოკრატიული მოძრაობა, მაგალითად როგორიც არის თავისუფლების მოედანი და ასე შემდეგ, ხო? ყველა რო არ ჩამოვთვალოთ, ვინმე არ გამორჩეს და არ ეწყინოთ მე. ახალი პოლიტიკური ერთობის მიმართ არის ძალიან დიდი ინტერესი. და ამას მე ვამბობ ჩემი და ჩემი თანამებრძოლების გამოცდილებაზე დაყრდნობით, იმიტომ რომ ჩვენ სრულიად ახალი გზა ვირჩიეთ საზოგადოებასთან ურთიერთობის. რა თქმა უნდა, თქვენთან მოვდივართ ეთერებში, ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიწევთ, ჩვენ ვაპარაკობთ, იმიტომ რომ ჩვენს იდეებს ვავრცელებთ, ჩვენ შეხედულებები მიგვაქვს. მაგრამ უფრო მეტ დადიხართ ხალხთან, თუ რა არის ეს ახალი გზა? ვთქვით, რომ მარტო ეკრანიდან არ უნდა ველაპარაკოთ ადამიანებს. ჩვენ როგორც რიგითმა მოქალაქეებმა, ჩვენს თანამოქალაქეებს უნდა ვესაუბროთ ყველგან, სადაც ამის საშუალება გვქონდა, ჩვენ უნდა შექმნათ ამისი ინსტრუმენტები. და ამან მოგვცა იმის გამოცდილება და იმის ცოდნა, რომ ხალხი ძალიან პოზიტიურად არის განწყობილი, ადამიანები ძალიან პოზიტიურად არიან განწყობილი ახალი პოლიტიკური ძალების მიერ. აი მაგალითად ახლა ჩვენ მე რამდენიმე დღეა რაც გურიიდან ჩამოვედი. თქვენ იცით რომ რაღაც ნაწილს მე იქვატარებ ჩემი დროის რაღაც ნაწილს თბილისში, მით უმეტეს ახლა ზაფხულის პერიოდში, მას შემდეგ რაც ლექციები აღარა მაქვს, უფრო მეტი შესაძლებლობა მაქვს ამისი, რომ გურიაში ვიყო და ძალიან მიხარია ეს. იქ ამ ჯერზე ჩამოვიდნენ ჩემი თანამებრძოლები, ჩვენი მოძრაობის წარმომადგენლები, იქაური წევრები დავხვდით და გარკვეული პოლიტიკური სამუშაო გავწიეთ. ეს იყო შეხვედრები უკვე ორგანიზებულ ჯგუფებთან, ადგილობრივ პროფკავშირებთან, სოციალურ მოძრაობებთან, აქტიურ მოქალაქეებთან, მაგრამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და რაც არის ის, რასაც ჩვენი პოლიტიკური სპექტრი ნაკლებად იყენებს. ჩვენ დავიწყეთ სხვადასხვა ინტერაქტიული პირისპირ კომუნიკაციის მეთოდების გამოყენება, რომელიც სულაც არ არის ინოვაციური,
რომელიც ძალიან გავრცელებულია მთელ მსოფლიოში, საქართველოშიც გამოუყენებთ, მაგრამ ინტენსიურად არ იყენებდნენ და იქნება ეს თქვა საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებზე მისვლა თქვა და სპონტანური შეხვედრის ჩატარება, იქნება ეს ადამიანებთან სახლში მოულოდნელი ვიზიტები და ძალიან დიდი მადლობა ყველა ადამიანს, ვინც ესე მოულოდნელი სტუმრები მიგვიღო, გამოგველაპარაკა და საკუთარი აზრი გითხრა, ხო? ეს იქნება ქუჩაში თქვა სტენდის დადგმა და იქ დაინტერესებულ ადამიანებთან კომუნიკაცია. ეს ხალხი რას გვეუბნებოდა? ეხლა უახლეს გამოცდილებას გიყვებით რა, თორე კიდე ბევრია ეს, მაგრამ ეს ხალხი გვეუბნება, რომ ჩვენ რო ვიწყებთ, რომ ჩვენ ვართ სოციალ-დემოკრატები, ახალი პოლიტიკური ძალა და უიმე რა კარგია, რამდენი ხანია ამას ველოდით და მოდი აბა ეხლა მოგისმენთ. რა თქმა უნდა, ის კი არა რომ ახალი ხარ ეგრევე კარგი ხარ, მაგრამ უკვე ჩვენ ვისმენთ იმას, რომ ადამიანებს, ჩვენს თანამოქალაქეებს აქვთ მოლოდინი და ინტერესი ახალი პოლიტიკური ძალების გისმენენ დროს, ძვირფას დროს გითმენენ, გესაუბრებიან განწყობილი განსაკუთრებით ახლების მიმართ, კარგია რომ გეუბნებიან, რომ თქვენ ეგ მკითხეთ. არის მოლოდინიო, თქვენ მკითხეთ და მე გპასუხობთ, რომ მოლოდინი კი არა, შიმშილია. ხო და მაშინ ბატონო ვახუშტი ბოლო კითხვა და ამით დაგემშვიდობებით, რატომ არ არის იმ ფონზე, როდესაც განსაკუთრებით ახლები იღებთ საზოგადოების ნდობას, პოლიტიკური პროცესები უფრო ენერგიული და აქტიური, ვიდრე ალბათ უნდა იყოს, მათ შორის ქუჩაშიც მინელდა, ხო, ეს რაღაცა საპროტესტო ფონი, შესაბამისად შეხვედრების ფონზე საჭიროა თუ არა? ჩვენ აბსოლუტურად ლეგიტიმურია თქვენი კითხვა. უფრო მეტი ენერგიის გაჩენა პოლიტიკურ. რატო არ არის უფრო ცხოველი პოლიტიკური პროცესი? და ამას აქვს თავისი კონკრეტული პასუხი. ჩვენ პირველი ჩვენ ვართ გაფორმებულ უხეში ძალის ავტორიტარიზმში, რაც თავისთავად ზღუდავს სამოქმედო სივრცეს, მხოლოდ ის ადამიანები აქტიურობენ, ვისაც თავი აქვს გადადებული, ბევრი არის უკმაყოფილო, მაგრამ ბევრი რამე შეიძლება დაკარგონ ამ ადამიანებმა, ამიტომ ძალიან ფრთხილობენ, თუმცა კრიტიკულ მომენტში ეს ადამიანები მზად არიან დარწმუნებული ვარ, რომ შეუერთდნენ და გამოხატონ საკუთარი პოზიცია, ეს ერთი. მეორე, რესურსები ძალიან მწირია, ადამიანურის, ფინანსურის და ასე შემდეგ და ეს ამ ყველაფერს სჭირდება, ამის ორგანიზება სჭირდება ადამიანები, ენთუზიაზმი, ამას დაფინანსება და ასე შემდეგ და ეს ძალიან შეზღუდულია და მესამე ჩვენთან ტრადიცია პოლიტიკური და საარჩევნო პროცესების არის ესეთი, რომ არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე იწყება, მაგრამ ეს შეცდომაა. ჩვენ უნდა დავიწყოთ დღეს პოლიტიკური კომუნიკაცია ამორჩეველთან და მხარდამჭერებთან იმისთვის, რომ როდესაც არჩევნები იქნება, ჩვენ მზად ვიყოთ ამ პროცესისთვის. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონო ვახუშტი სტუმრობისთვის, ჩვენთან მოსვლისა და კითხვებზე პასუხებისთვის. ვახუშტი მენაბდეს მშვიდობებით და ამით დღეს სრულდება კიდეც თავისუფალი სტუდია. შესაბამისად ამ სტუდიაში ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.